გუშინ დღისით მზისი ჩვენს თვალწინ ქუთაისში სინამდვილეში ტერორისტული აქტი მოხდა. Თუმცა ამ ტერორისტულმა აქტმა მთელი საქართველო გაახალისა. Რატომ აღარ აღვიქვამთ ადეკვატურად მოვლენებს? Ბანკში შევიდა ადამიანი, დაიმაგრა ბომბები, ნაღმები, ასე ვთქვათ, ასაფეთქებელი მოწყობილობა, აიყვანა მძევლები და ითხოვდა 2 მილიონ დოლარს. Თვითმფრინავს არა, ბერტმფრენს და ნუ ანკესად რომ მოესმათ იმ რაციას, რომელსაც რაღაცა მაგდაგვარი სახელი ჰქვია. Მაგრამ რა მოხდა? Იმის ნაცვლად, რომ ადამიანები შეშფოთებულიყვნენ, აღშფოთებულიყვნენ, გარეთ გავსულიყავით თუნდაც ან გვეგულ შემატკივრა პოლიციისთვის, ხელისუფლებისთვის შეგვეძახარო დროზე, აღკვეთა ეს უმსგავსობა, ჩვენ ყველა მოკვდეთ სიცილით. Მთელი ქვეყანა იცინოდა. Იცინოდნენ ანეკდოტად გამოსულ დიალოგებზე და თავდამსხმელის მიერ ნათქვამ გარკვეულ ტექსტებზე, სიტყვებზე, პასუხებზე, სელფებზე და ასე შემდეგ. Და არ ვიცი ეს არის თუ არა სწორია. Რატომ აღვიქვამთ ესე ტერორისტულ აქტს, ტრაგედიას? ყველაფერზე ვღლიცინებთ, ყველაფერზე ვიცინით. Ეს იმის ბრალია, რომ ჩვენ უბრალოდ აი ესეთი ტიპები ვართ, ესეთი ქვეყანა ვართ, თუ იმის ბრალია, რომ ადეკვატურად ვეღარ აღვიქვამთ მოვლენებს? Კრიმინალი ჩვენს თვალწინ მოხდა და იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ამაზე ქონოდა შესაბამისი რეაქცია, მთელი ქვეყანა ვიცინოდით. Ჩვენს ჯიბეებში რა ხდება, ჩვენს მაცივრებში რა ხდება? Რატომ ვიცინით? Ასე სხვათა შორის არის ძველი თქმულება, როდესაც ამბობენ, რომ მეფე ეკითხება თავის ვეზირს თუ ქვეშორდომს, გადასახადებს აუწია და რა შვება ხალხიო, ხალხი ტირისო. Კიდევ აუწია, რა შვება ხალხი, ხალხი კიდევ ტირის უფრო მეტათო, კიდევ უფრო მაღლად აუწიეთო, კიდევ აუწიეს. Ეხლა რა შვებიანო, იცინის ხალხიო? Აღარ აუწიოთ ხალხი, როდესაც ასე დროს, ტრაგედიის დროს იცინის, უკვე ძალიან საშიშიაო. აი ეს თქვა მეფემ. არ ვიცი, საშიშია დღეს, ჩვენ რომ ყველაფერზე ვიცინით თუ არა. დღეს გადაცემაში სტუმრად იქნებიან მსახიობი გიორგი გურგულია, ქართული იდეის ერთ-ერთი ლიდერი გეგა ხვედელიძე, ორგანიზაცია შეაჩერე კორუფციას დამფუძნებელი ქეთევან ენუქიძე, ჟურნალისტი ირაკლი წულაია, სტრატეგია აღმაშენებიდან ლაშა დიაროვი, პოლიცსაბჭოს წევრი გახარია საქართველოსთვის მიხეილ დაუშვილი. Მე ვარ ჟურნალისტი მაკარ აზმაძე და მიმყავს გადაცემა ჩაი. ახლა კი სტუმრები სტუდიაში. გთხოვთ, მობრძანდით, მე მგონი დაწყებულია უკვე დისკუსია. Telefonში მოვრძანდით, მოგესალმებით კეთევა. Როგორ ხართ? ხართ? გეგა, მოგესალმები. Როგორ ბრძანდები? გამარჯობა გიორგი. ირაკლი, კარგახანი არ გამოჩენილ ხარ. მადლობთ რომ მოხვედი. Მე მგონი ცოტა არეულად დასხედით, მაგრამ არაუშავს. არაუშავს. ისეთი თემები გვაქვს, რომ გენდერული ბალანსიო დარღვეულიაო. გადაცემის დაწყებამდე თქო. მინიმუმ უნდა ყოფილიყო. ხო და მოდი ამიტომ ქალბატონს მოვესალმოთ. ისე დაგურებული ვარ იმ დღესაც ის გაფრინდაშვილის ის ზალი რო იყოს ქალბატონი. დიახ. სამკაც პატიჟებს და ერთ ქალს. ისე მაინც წოვნის ეს კაცო. ეთქობა. მაგრამ თვითონაც რო ქალბატონია, გაიგე? თვითონ ორ ქალს უდრის. არა, რატო ხშირად ყოფილა ხოლმე, რომ მარტო ქალბატონებიც ყოფილან სტუდიაში, ასე რომ არა, მაგნიშნით არა, უფრო პოზიციების ნიშნით ვარჩევთ ხოლმე სტუმრებს, რომ არ ქონდათ ერთი პოზიცია, რომ საინტერესო იყოს. ხუმრობ რა ხან თემაში. შუტნიკ. მოკლედ, ეხლა სხვა შორის შესავალში ვთქვი, ჩვენი ცოტა არ მინდა რომ ცოტად გამომევიდეს, ჩვენ ცოტა არადეკვატურობის შესახებ. გუშინ მოხდა როგორი ტერორისტული აქტი, ხო? ადამიანი, აი, რო ყვებოდე, რო არიცოდე რა არის და ამბავი რო მოგაყოლონ, როგორ მოყვები. ადამიანმა დაიმაგრა ასაფეთქებელი ნივთიერებები, შევარდა ბანკში. აიყვანა მძევლად ქალები, მამაკაცები, ახალგაზრდები და ჩაკეტა ესენი ყველა და ითხოვდა 2 მილიონს ვერტმფრენს. ნუ ჯერ ანკესი ეგონათ, მაგრამ მე რაცი აღმოჩნდა და ასე. ამბათ როგორი საშინელი მოსაყოლია, ტერორისტული აქტია. მაგრამ რა მოხდა გუშინ?
ყველა კვდებოდა სიცილით. Ხო? Ანეკდოტებად გამოვიდა დიახ, არ ამგონია. Იმიტომ რომ ესე ბუაზეც ასე ვიხალისეთ და ასე კვდებოდით სიცილით. Da, ai ca și cum ai fi mepeze ruari, calhi cini soga, da sa hadeps ruauca, smereki de ruauca, schede da bol, iriso, calhi, da, iriso, da bolus i cini soga, tu i cini soga, zalian sa și și eu. Ari soga, zalian sa și și, martva, ca pe zevi cini, calho. Eroristul e acti, mohta, da, cu da, vii cini, da, anecdote, bat, aziareps, calhi. Da, e subeduri, ca să spun. Mesame în soclu, o mie, ți-ți spui că arde, mă umdgari, da. Mă umdgari, da. Salian sa și. Mă umdgari, da, da, vihalit, ramă, e spălat. Salian, da, vihalit. Da, e spălat. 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 Nu ți-am atrebat. Mirața e gineba. Era rat, hoes, hoes, psihologie urmă, domare, obace. Am inventat, gansat, urtau sa șoaleba. Zimdien, adam, zime, dat zabuli socialuri, ponie, hais, criminal, rat, armoșops, criminal. Gaciroba, pirolul, și criminal, armoșops, gaciroba, socialuri, domare, oba. Roca Adamiani, imdien, ad gausa, zres, domare, oba, și ea, ogo, avgat, mă pierd, pentru că șuilim, ca soi, mașii, ho, polism, are șuili. Tragedia, ești o tragedie, am rogoșeva, arces Adamiani, am Adamiani, ze Sicilii, ho, da uși, da uși, belia, ești o ceri, problema are. Ești o elon vizit, gega, dar ți-o nebulevar. Ista Damiane, bicuin sa maze itzinian, auzilebat amaze itkoiera sa cena. Magram, bro, daglele mi-au arătat, nu, esari, ceni, organismul reacția, gamuhatuleba, hiciul oșe, oba, doar circdeba, hora, doar circdeba, doar gamuhopez, leic, oțdeba. Organismul, rasnic, ceni, organul, șinagan, eronul organismului polishop, nu, metaporul, da, este eronul organismului, romelul, zoi, gata, zapulida, gata, turtulia, mai scheul și șemocel, uzho, scheulebze, a este reagireps. Ruamiti, ragacna irad gani muhtos, ragacna irad gani turtos, nu, ragacna irad. Răgază, orcali, Humor și gada, Arăvina răxeneș. Razriac. Arăvina răxeneș. Ața virtuli. Omida ițeș. Ho, mara. Anu, adre Adamianebi. Ho, emisrebi. Iupnen, Eric Claptoni, YouTube, ansamblebi, Pink Floydi. Vinț omis dros. Și de obazem Gheroden. Gheroden, concerte smartavden, hal scripavden, anu, halhis, azr scripavden, omis sudia, da. Magaz gadaqulne, svate shoris Vietnamis oms gadaqulne Hendrixebi da Janis Joplinebi, mashin narkotikit mokles, moishores ek khalkhi, imito ro politikurad araqobda tsin omis sinaamdebi. Ei, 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 ei. Mozraobebi iqo, ra ramodenime gadarche, kha kokeri da vigatsebi gadarche, didi natseli da ubralot nu ise khteboda ro vitom shemtkhovit kvdebodne. Anu, arăvis roșa omi xurde bada pusho ulo bendiz. Arăvis arat roșfii do baze mola paragi adam. Iani mitro mat kegme psasut cuat. Pavleniani adam iani albat romel. Pavleniani bi. Echler axte ba. Oza mer sau gune cnobile mitro midis birone bebe scrieva agarundat. Xavdet enonulig mirian gamurceuli.
arundat rom asebma ragatsaze zogadat postmodernizmis damakhasiatebelia ro universaluri faseulobebi agar unda arsos universaluri faseulobebi az individualizmze orientireba vitom ragatsaze vitom eset individualuri avtoritetebi arunda vitom individualuri tavisqleba kho anu saerto faseulobebi ratis garshemot sheileba konsolidirdes sazogadoeba nu es kho martvis metodia ro rogor unda martvo ara ro daqavi da ibatonis principi ra protsa chven ragatsa universalurebze koncentrirde devit ragatsa goertianebs pluralizmi chveni datsemulobis shedegia da ega vinca vart suprazze qolas chvenchveni sobkhedolobo ok mara ragatseebi aris gamaertianebeli ris gamots chven shegulia iaragi avigot da ertad davitsvat ai rodesats eseni agar gvekneba uko chvart gatsotokatsebuli masa da mero ko adulat samartavi khdevit ai es ari da es es principia ki zustot ek khdeba da es qolaperi aris imis brali rom chven ai eseti damaktebulebebi va problemebis ma nu, Sagașurile sunt doar șare, schile, se zice. Specialul, midio, da, pirone, bebis, dacă nu ne baro, mat mere verse zlum, ma se vze zemok me deba. Ho, da, uisi azrit, da, uisi. Ho, disu, ehti, da, e cabanze, ba, ora. Cabanze, ba, e cdeba. Nu, și midis, marti. Anu, ona, acțio, da, da, sa țin atun acțio, da, ma se vze. Ai razet, se cam e la barago, ba, drevin zihleb, da, hmas, șuido baze, cu at helovani, halhe, am proiect, smeu, agete, conda. Eseti proiecte și dobiți da siguarul zmatarebeli, orieta, tot cum ați zis, ceasul, som, hebi, azerbaijanele, biromeli, armul, dienele, coloert, se naze, da, e grad. Rusia, vida, ucrainele, bi tot cum e ce omi conda, tu cu e da, da, cardațul, limșovle, bisba, bașo, bi hauda, tu cu e. Anaglia și da, magito, e ce avatare. Te rog, gândi, da, abhazeti sa zvartan, concerti și atare. Concertul era un și sam și după acția, da, asta gurile bizgașe, ba, sam garus, tu da, siguarul, da, si etc. Aceile, ba, da, mi-e ma, fac sam garus, da, de biti gauza. Este proiectul, el se zrat cu unul, vei gara ganua horțiele, da, o să-mi tu și sa erta și ori, s-o să-i hom stil obtru, sa el ce obi ceau tot, imitor, tu ton proiectul ea, idealul, tu heloane, halhi, ce zile, tu ga ertiandes. Și dobis scarșemu. Mereu cu ei masă vicez le mai romo, i tron și dobis. Ai, Iraclis tu sares, nacnovi, da, slovi, tek tema. Hom, mai mgona da, srolek. Kaharias, gulșemat, kevarim, hardam, cerda, i tot e actorul, cevrit, cehavi, hom, am partis. Cevrit, am partis, hardam, cerda. Actorul, cevrit, am partis, hardam, cerda, bis. Cibat. Anu, partis, gandit, haribas, utrop, de rol, șam, hoșe, hels, hom. Kaharias image, da, ușat, romelica e o talian magali, modul cu at, misi rautkoa, ragața e o magali, doba misi mart, da, și am decât nelnela, nelnela, mas da bral dar oare cocain și că are ragaț naire, are studi, aseti, iseti, ho. Și eu tanaceps. Ho, ai, da, dres, modul pierda pentru cotru, kaharia gam kralia, sa e tot arsada, arcean sa da miene, și el ba. Da ușa ce n-așteno, roța mogițe, Anna i-a aici Mihail da ușa. Anșin găgașteș roța mogițe, roga care este. Co, ei da, chlobi da este mare. Mis mi martat să iei autorul de tabi scurvează sau probabil drogurcans. Mis mi martat zi ho, ho da chlobi da mis găsi metodi gămuc ene. Bulin din de nădare. Magram cine să le arvise alot că cu tili vicer cine alis cu ala peri să ne mam kit xas găgțe maga pasul xam kit xazem mindat cine națiunea șeber cu autile plat. Anu, zan didi problema, cheli suplebis damuk ide buleba, tuiton canonis uzenas sobaze, da im adamiane bis damuk ide buleba, vinc canon sunda itzautes, am adamiane bis damuk ide buleba mitkomebi, ganapirobeb sazogadoebis, ganzhobeb satsra, ce-am hedat, ro, usaptoebis, erterti, ruatsnis ganalobaši, vinc canonis usaptoebaze, iko pasuhis gebeli adamiani, gamodista, concretul rau, kwehnis halat am de misul, concretul rau de bepsi, Kogashuls. Ramuteni mi-e pral de baigot, am o nevoie de rascedat, heli suplebis, canon de plebis, procurorebis, reacții Andros Raris. Iski Araris, mama se, piruel rixi, piruelii canshade, bidane, rats mati walde buleba, rom dait hongamot, eba, da, sakme gasman, sakme dait honda, este cu atât dait honda, halsutrane, simartliatoare. Ara!
მიდის გაშავება, ნუ გოგაშვილს თავის დანაშაულებიც ეყოფა რაც აქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ხო კონკრეტულ დანაშაულებს სიძახის, რომელსაც კონკრეტული ქმედებები ჭირდება და ხელისუფლება დუმს. ეხლა დღეს კიდე სასწაული რაღაცა მოხდა, უზენაესი იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარემ, რომელმაც მოსამართლეები უნდა დაიცვას და პირველი ესე ვთქვათ მოსამართლე გამოვიდა, უზენაესი სასამართლოს მოსამართლე გამოვიდა და ადანაშაულებდა ხო კლანს და ესე ვთქვათ ადამიანებს კონკრეტულად ზეწოლებში. Და გამოვიდა იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარე და ის კანონიერი ქურდივით მოვიდესო და ჩვენთანო ილაპარაკოსო. პირდაპირ უნდა მოეწოდებინა, რომ დაწყებულიყო ესე ვთქვათ საქმე დაწყებული. ეს დამოკიდებულებები, ეხლა როცა პრემიერ-მინისტრი პირდაპირ ესე ვთქვათ თავის მეუღლეს უფორმებს და ესე ვთქვათ კანონის მიმართ ესეთი დამოკიდებულებებია ნახევარტყის, ხო? რა თქმა უნდა ადამიანს უკვე გაცდა იმ ტირილის ზღვარს და უკვე სიცილშია გადასული საზოგადოება, იმიტომ რომ იცის, რომ როცა ხელისუფლება ვინც პირდა მოსამართლეები ვინც პირდაპირ უნდა იცავდეს კანონს, ასე ინერტულია და ასე ზერილი დამოკიდებულება აქვს სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. მე რჩება ეს უნდობლობა და ჩვენ ვართ იმის ზღვარზე, რომ დღეს ძალიან მალე შეიძლება სახელმწიფოებრიობა დავკარგოთ. ეს ხო დღეს არ დაწყებულა. ჩვენ ხო კარგახანე აი ესე ვიქცევით. Და კარგახანია არაადეკვატური. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ხელისუფლების რეფორმა. რაღაც დანაშაული მოხდა. აი საქართველო არის ქვეყანა, არ ვიცი, აი მე მგონი დამემოწმებით. საქართველო არის ქვეყანა, სადაც უმეტესად გულში მაინც ადამიანები, მოქალაქეები ვართ ხოლმე დამნაშავის მხარეს. და ამას ღიათაც გამოხატავენ ხოლმე. რომ აი რაღაცა ვიღაცა დაიჭერეს, ვიღაცა და კარგი რამ რაღაცა ერთ მოგლიჯა და ამოხატა. მაგრამ ჩვენ გოგაშვილის ხარეს ვერ მიხვდით. უბრალოდ კანონის, კანონს აქ კონკრეტული ქმედებები. თავისი ფსიქოლოგიური მიზეზი აქვს ახლა. ნუ მართლა საერთოდ გოგაშვილის მიზეზია კანონი არის კანონი. ხო, როგორ შეიძლება რომ კანონი იყოს ვიღაცისთვის სხვანაირი და ვიღაცისთვის სხვანაირი. უბრალოდ არსობსაც კრიმინალი, უბრალოდ ისეთი, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში ეს არ მართლდება, მაგრამ უბრალოდ კრიმინალი, როცა ადამიანმა ვიღაცას რაღაც ზიანი მიაყენა, ან რაიმე სხვა სახის დანაშაული შეიძლება და არც ერთ სახელმწიფოებრივი დიდი დანაშაული. ამ ორ შორის არის დიამეტრიული განსხვავება. ეხლა მე არ მგონია სოლიდარული იყოს საზოგადოება ვიღაც მაქსიმუმ ასეთი დიდი მსხვილი ანუ იგივე გოგაშვილი იქნება თუ რაიმე სხვა, მაგრამ ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი თუნდაც და ვინმე რომ როდესაც აი საუბარი არის დიდ სახელმწიფოებრივ დანაშაულზე, მაგრამ როდესაც ადამიანი მეორე ადამიანს თანა უგრძნობს, როდესაც მის მდგომარეობაში შედის, ამას აქვს ზუსტად ის მიზეზი, რომ ეს არის ადამიანური, ჩვენ საზოგადოებაში ხარ სოლიდარობისგან და ძალიან დაბალი არის სამწუხაროდ და ეს ბევრ პრობლემას განაპირობებს. მაგრამ მაინც არსებობს რაღაც ადამიანური სოლიდარობის ფაქტორები, როდესაც უგრძნობთ, რომ მე, შენ, ჩვენ ყველა რაღაცა საერთო სისტემისგან ვართ დაწნეხილი. ჩვენი მდგომარეობა არის ძალიან ცუდი და გაუსაძლისი. ხში აქვს წურია ვალებში ვიხრჩობით. მე მაგრამ არა მოდი აი როგორ თემას მოვიყვან მაგალითად და მინდა რომ რისი თქმა მინდა და ზუსტად ვიცი რასაც ამბობ. ზუსტად ვიცი რომ ამაში ვარ მართალი, იმიტომ რომ მართლა ვიცი. რატომ უთანაგრძნობს ადამიანი მეორე ადამიანს, როდესაც ის შევარდა ბანკში? რატომ უთანაგრძნობს? იმიტომ რომ მე თქვენ ყოველს ჩვენ შეიძლება გუშინ და გუშინ წინ იმ ბანკმა ძალიან დიდი სახლი წაგვართვა, მაგრამ სახლი წაგვართვა ხელსაყრელები სახელფასო ანგარიში დამიყადაღა. ძევლების სიცოცხლე იყო საფრთხის ქვეშ, პასაპეტკებელი ნიშნება ბანკეთა ქართული მიცესო ხალხი არის დამწარებული არის ხალხი ბანკზე მევახშეობაზე ნეტავი მიცემ ადრესებო ამის ეროვნულ გმირად არის გამოცხადებული. ხო და ამან უნდა გავაცნობიერო თუ ხალხი ლომბარდებზე, ბანკებზე, მიკროსაფინანსოებზე, მევახშეებზე, როგორც ამერიკაში ძალიან არის გაბრაზებული და თუ ლაოძირო ამბობს უწოდეს სნეულება და გაგეცლება სნეულება, თუ არ დასვი დიაგნოზი, განკურნების გზას ვერ მოძებნი, უნდა დავარქოთ ყველაფერს თავის სახელი და მევახშეობა ძალიან დიდი პრობლემაა და მთავარი მევახშე დღემდე კულისებში გვიზის და ის დირიჟორობს ამ პროცესებს, ესეც ფაქტია. ხო და სანამ ეს პრობლემა ბიძინა ივანიშვილზე ცალცახა არის ეს რა სისტემის შემოქმედი, ვინც არის მთავარი მევახშე, ხო? ეხლა შევა ვიღაც ამაში არ დამეთახოს, მაგრამ რმად ვარ დარწმუნებული იმაში, რასაც ვიძახი.
ეს მევახშე სისტემა, ეს აი მევახშური სისტემა, რომელზეც დაფუძნებული ბანკმა წარმო. თუმცა ბიძინევანიშვილი სად იყო, როდესაც იყო ესეთი სისტემა, ხო და მევახშეებიც იყვნენ და უარესი მემკვიდრეობითად გადაეცა. ხო, სახლებიდან ყრიდნენ და მევახშური სისტემა იყო, როდესაც პერესტროიკის მერე საქართველოში, ესე იგი რა სახელმწიფო გადატრიალება მოხდა, აი ეს სისტემა სოფლიო დგას, ესე ვთქვათ, ბანკებზე და ანუ სახელმწიფოები, არა ადამიანები, არა სახელმწიფოებიც დგანან უკვე ვალებზე, ანუ ეს ჩვენ გვჭირდება პირდაპირი პირდაპირი დემოკრატია გვჭირდება. რას ნიშნავს პირდაპირი დემოკრატია? როდესაც თვითონ ჩვენ ხალხი ვიქნებით კანონშემოქმედი. თვითმართველობის გზით, რეფერენდუმის გზით. ხო, მაგრამ ხალხიდან არის რჩევი იმ დეპუტატებს, რომლებიც კანონშემოქმედები არიან. ჩვენ ვიწრო ჯგუფს, რომელსაც მე გონია, რომ 4 წლის განმავლობაში თუ რამდენი ხანიც აქვს მიცემული, როგორც უნდა ისე წარმართავს ჩვენ ცხოვრებას. რასაც უნდა იმას დაგვიკანონებს, როგორც უნდა ისე. იმიტომ გონია, რომ შენ ირჩევი. შენ ირჩევი, იმიტომ რომ თვითონ აქ არის პრობლემა სისტემური, კიდევ ამას ვიძახი. სისტემური ცვლილებები, ამაზე ძალიან ტრაფარეკულად ლაპარაკობ, სისტემური ცვლილებები. იმიტომ რომ ჩემთვის იგი რა რა ხო რა არის? სისტემური ცვლილება რა არის? ეგეც არ ვიცით ჩვენ რა არის? რას რა გვინდა ეგეც არ ვიცით. აი რა, ვიზა სისტემური საინტერესო ფაქტს გაგაცნობ. განზე ხარ გაბრაზებული. იუანიშვილი 2011 წელს ხუთაშორის იძახდა, რომ აი სოფლებში რომ დავდით, მაშინ ხარდაჭერი ვიყავი და თანამებრძოლიც და მაშინ იძახდა ხოლმე, რომ რეგიონებშიო აი თქვენო ხალხს ეუბნებოდა, რომ აქ როცა აირჩევთო ადგილობრივ ადამიანებსო, თქვენ როგორც კი არ მოგეწონებათო ეს ადამიანებიო, როგორც კი არ მოგეწონებათო, იმ წავს შეგეძლებათო გამოწევაო და გამოწევა კი არა, პატარა ფეოდალები ყავს ყველა რეგიონში და აი სად გადაზიდონ ფული აღარის. პასუხს ვარ ვითხოვთ დღეს ჩვენ ამაზე. საბოლოო ჯამში საზოგადოების განათლების პრობლემაც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სოფლებში ადამიანებს ეხად იქ მიწა დაამუშაოს, იმაზე იზრუნოს თუ მერე მივიდეს და იმ რა ქვია სოფლის გამგებლობა მოთხოვს. და ისე სისტემურ პრობლემამდე. სისტემურ პრობლემაში მე არ გულისხმობ იმას. მაგრამ არის სხვა მხარეც, არა გეგა, არის სხვა მხარეც. უყურე, რაზეც სახელმწიფო. კარგი, ბანკებმა დაუშვათ ყველას ართვა, რაღაცა და ყველა გაბრაზებულია, ნაწყენია და ამიტომ რა კარგია რომ გაძარცვეს ბანკი. მიხეილ სააკაშვილი, რომელიც არის აი მუდმივი თემა ბოლო პერიოდის განმავლობაში, თითოეულ თქვენგანს არაერთხელ მიგიღიათ ამ თემასთან დაკავშირებით პოლემიკაშიც მონაწილეობა. მიხეილ სააკაშვილს იცინის ხალხი. ხო? იცინის. მას დასცენიან. კაცი ამბობს, რომ არის ცუდად, რომ მკვდება, რომ რა ვერ დგება. ვერ დედა გამოდის, დედა მშობელს. გამოდის დედა, ამბობს, რომ მიშველე, ჩემი შვილი კვდება. ქანაობს და ქანაობს, ყველა კვდება სიცილ. ყველაფერზე. აი რამდენი შვილი ქანაობდა, როცა ეგ ციხე. არა, ეგ არნიშნავს იმას, რომ ამიტომ ჩამოს. აი ეს რას? ეს ნიშნავს, მოდი ვიცეთ რა ხეთ საშუალებათო. ვასი მნახველი რო გეყოლება თვეში 800 კაცი რო მოვა. ნიშნულობა გამბეთ, აბა აღარ არის. იქანა სანატორიუმში, სანატორიუმში კი არა, არ ვიცი, ციხეში. შეიძლება 800 კაცი მოვიდე? გადაღლილი 800 კაცი. 800 ერთად კი ერთი მივიდა. ხომ ერთი თვის მანძილზე დაითვალე დღეში რამდენი კაცი მიდიოდა რომ გამختارიყო 800. აი როგორც ქალბატონს გეკითხებით. აი ეს რას ნიშნავს? ეხლა მე გეუბნები, როცა 800 კაცი. მე ვიცი საშუალება ადამიანებს საშუალებას. ვასი კაცი როცა შემოვა, რომელიღაც ანკოვიჩ შემოგიტან, სა რაღაცა იქანავებს, აბა რა იქნება? იზოლაციაში იყოს და მე მგონი ვიშა პრეზიდენტი რო იყო მაშინაც ქანაობს. მაშინაც ქანაობს. კარგი ეხლა. და იმაშიც ხო ჩაკანდა. აი ხო ხედავთ, ამას ვამბობ. რა ბანკი ყველაფერზე ღარა. არა, ხომ არა, თვითონ შექმნა. კათოლიკოს პარკი ვარიაკის კავშირი ჩაკანდა. ეგზო ქანაობა მან ხო ქანაობაზე რო იყო. კარგი. თვითონ შექმნეს ეს სიტუაცია. ანუ ეს არის სიტყვა. ვინ შექმნეს ვინ? ეს ჩვენ ვესაც ხავით ამ დროს. მიშას ქანაობა საზოგადოების სიცილი, ეს ყველაფერი არის სიმპტომები. დაავადების რომელიც ჭირს დღეს საქართველოს და რა დაავადება ამაზე ჩვენ საუბრობთ. რა დაავადება? ეს არის ის სისტემური დაავადება, რომელიც 30 წელია ვერ განიკურა. სიცილის ბაქტერიები შეგვეყარა. ესე სიმპტომია. ეს ყველაფერი. არა, მე მაკას ვეთახმები, რომ უკვე აი იმას ტირილს გავწდით და სიცილის ერთავზე. არა, სიზოფრენიას გავს ესა. მაგრამ რას გავს? მითხარი. 70. გაჩერდით ახლა, გაჩერდით. 70% მოსახლეობა. ხო და ვიდა გადაცემა რაღაცა უნდა თქვა. ხო, ნახეთ, ძალიან ბევრი საკითხია დასმული, ხო, ცოტა ავირია ახლა რა, რაზე უნდა. არა, არა, ძირითადად ერთი თემა. პუნქტებს გავყვე, ხო, პირველი პუნქტი, ხო, ერთი თემაა, ხო. ნაწილობრივ ვეთახმები ახლა რაღაც გარკვეულ მოსაზრებებს,
მეც მგონია რომ სახლში რომ შეჭრილიყო მაგალითად ასეთი რეაქცია არ იქნებოდა. Banki are უცხო სხეული, anu, ტულად არის ჩვენი საზოგადოების რაღაცა ნაწილი მის მიმართ განწყობილი. დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი. დიდი პროცენტი გვაქვს. ხათაშორის ერთ ჩანარს გავაკეთებ. სოსო გოგაშოზე საუბრობდით, ეხა და სოსო გოგაშოს სანამ anu 2012 წლამდე, ასე ვთქვათ, რასაკეთებდიო, ეგეც ჩემ გადაცემაში მოხდა ხათაშორის და 2012 წლამდე სოსო გოგაშოს ჰქონდა Facebook-ში აკაუნტი, რომელსაც ერქვა ბანკი ჩვენი მტერია. კი, მაგრამ ესეთი სათაური იყო მაშინ წარმოდგენ. Მე არ ვარ ახლა ამის მომხრე, რა თქმა უნდა, ბანკი მტერი არ არის. ეს არა, დიდ პროცენტში რო გაძლევს ფულს. Ну, ამასაც აქვს თავისი ეკონომისტები მაუდა თქვენ, ხო, მე მაგაზე არ მაქვს ახლა არ მიცემ ჩემ თავს უფლებას რომ ვილაპარაკო, მაგრამ ну, ამას აქვს თავისი მიზეზები, მაგრამ ფიქრობ რომ ბანკის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებას ახლა ვერ შევცვლი, ჩემი პოზიტიური დამოკიდებულების მიუხედავა და ძალიან გაგვიჭირდება ზოგადად, იმიტომ რომ რაკიღა ის კერძო საკუთრებას იმის მიუხედავად რომ ეს ხალხი თვითონ მივიდა ფულის გამოსართმევად, ხო? მაგრამ რაკიღა ეს მის კერძო საკუთრებასთან მაინც რაღაცნაირად მოდის კავშირს, ხო? ანუ ეს ან იმ საკუთრებასთან, რომელიც 200 წელი არ ქონდა და ეხა ესე ვთქვათ დაუკანონდა და ამას ართმევს, ესე ვთქვათ ეს ახალი რაღაც ინსტიტუტი, რომელიც თუმცა ართმევის სტატისტიკაც არ მაქვს ახლა მე ამ წუთას, ესეც გასარკვევია, იმიტომ რომ არის ახლა რაღაცა ფაქტები, რასაც მე ხე კორუფციის კვლევარი ვარ და ამიტომ ფაქტების მიმართ მაქვს ძალიან ესეთი პედანტური დამოკიდებულება და არ შემიძლია უბრალოდ ვერ მივცემ ჩემ თავს უფლებას რომ დეტალებზე ისე ვილაპარაკო, საბუთები რო არ მქონდეს, იმიტომ მე ვიცი რომ მან სტატისტიკა ცოტა განსხვავებულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დამოკიდებულების მიზეზი არის ეს. მაგრამ ნახეთ, ჩვენ ლაპარაკობთ ახლა ტერორისტულ აქტთან მიმართებით გაჩენილ ამ დამოკიდებულებას, იცინიან. ჯერთი ამას ქონდა ობიექტური მიზეზი, იმიტომ რომ იქიდან გამოდიოდა ისეთი ინფორმაცია. ანუ ქუთაისის ფაქტი. ხო, რომელიც სასაცილო იყო. მერე იცით რა არის კიდე უცნაური? ჩვენ ხო გვახსოვს რომ აი ეს ტერმინი სტოკჰოლმის სინდრომი, რომელიც გასცდა მძევლების ფაქტს, სწორედ ასეთ შემთხვევაში გაჩნდა. როდესაც მძევლები და ტერორისტები, ხო, ასეთ შემთხვევიდან გაჩნდა, ხო, ესეთი ფაქტი იყო ზუსტად. მომე დაგიჭერ მაგ ნაციონალური მოძრაობის 40%-ის სტოკჰოლმის ამბავი მგონია. იცით რა არის სტოკჰოლმის სინდრომი ამ პარტიასთან არანაირ კავშირში არ არის ეს? მე ვიცნობ ძალიან ბევრი ნაციონალურ მოძრაობის წევრს და როდესაც მათ ვეკითხები ხოლმე, ხო, ეს დამოკიდებულება რატო აქვთ, მათ აქვთ პასუხები. არ ვიცი რამდენად გააზრებული აქვთ, გაუაზრებელი აქვთ, რამდენად გულწრფე, ძირითადად გულწრფელები არიან. ოპოზიციაში აღმოჩენილი ადამიანი, როდესაც ისევ ძველ ხელისუფლებას უჭერს მხარს და ამაში არანაირი ფინანსური, არანაირი სიკეთე არ აქვს მიღებული, თავისთავად ხარია. მაგრამ ყველაზე ვერ ვიტყვი, რომ ესეთი სტოკჰოლმის სინდრომი აქვთ. ისინი გისაბუთებენ, რომ იქ მოხდა ამის განვითარება, რაღაცა სიკეთე მიიღეს. არა, დადასტურებული მოძალადეები არიან, ეხა სასამართლო გადაწყვეტილებით მოძალადეები, რომლებიც თავის მოსახლეობაზე დაავადებული და პარტიას აქვს 30%-ის სტოკჰოლმის. ეს არის მოკლედ ნათქვა. აქ არა ყავს, მე არ მინდა ეხლა არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ რომელიმე მოძრაობა ვამართლო და ნუ ჩამაყენებ ჩვენ გამარაბაში, რომ ეხლა დავსგე და ნაცნობი ხას მანქანა. ხო, აქ არავინ არ არის, ამიტომ პასუხს ვერავინ ვერ გვაქვს და რაღაცა კითხვებზე მან პასუხები აუცილებლად იქნება. დასაცემი იყო ძალიან ბევრი რაღაც პლუსი. სახელმწიფოს მოუტანა ნაციონალურმა მოძრაობამ ყველა ხელისუფლებას. ჩევარნაძის ხელისუფლებამ ძალიან ბევრი რაღაცა მოუტანა. კი ბატონო, თუ სახელმწიფოს არ იყოს. ხო, ნუ რაღაცაები მოაქვს. ჩვენ ახლა ლაპარაკობთ ხალხის დამოკიდებულებაზე. პრინციპში რაღაცა საკითხების მიმართ, იმიტომ რომ არც ერთ პარტიას არ აქვს ახლა ამჟამად ის მდგომარეობა, რომ აი მაგალითად ხვალ რომელიმე სურვილი კონდეს რომ არჩევნები ჩატარდეს. ანუ ეს ძალიან ცუდი რაღაცაა, ხვდებით? ანუ ის, რასაც ჩვენ ახლა უყურებთ, რომელიც აქ მორალურ დეგრადაციაზე მიგვანიშნებს, რომ ადამიანებს, როდესაც მუდმივად სიცილის განწყობა აქვს, ეს არ არის ჯანმრთელი მოვლენა, არა? ნუ ტირილს ჯობია, რა თქმა უნდა, მაგრამ თლათ ასეთი სიცილი წარმოიქმნება. ეს შეკვლა რო არ ჯობია. აღარ ჯობია, არა, ჯობია ვიტირო. ხო, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც და მაინც ხელისუფლებაზეც აღარ მე აღარ ვამტრევ ჯოხს მარტო ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ ვერ ხედავ ოპოზიციას, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომელიმე ოპოზიციას, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ რაღაცა სასიკეთო ცვლილებები მოეტანა. იგივე ნახეთ, წეგან თქვენ ახსენეთ, ღარიბაშვილმა გადაუფორმა ნახევარი ტყე, აქაც უტრირება იყო. ნახეთ რატო, ნახეთ რა შეაქვს საქმე. ყველაზე უკანასკნელი ვარ იმათ შორის, ვისაც ღარიბაშვილის რამეში გამართლების სურვილი ექნება. მე არა, აქ შეიძლება უკანონობა არაფერი არისო, მაგრამ დამოკიდებულებაზე აქ საუბარი, როცა შენ პირველი პირი ხარ და რაღაც უპირატეს მდგომარეობაში აყენებ შენ მეუბნეს, ეხა წარმოიდგინეთ ნებისმიერ მინისტრს, ნებისმიერ გამგებელს, სოფლის გამგებელს, რა დამოკიდებულება ექნება კანონის? ვიცით, ეს გასაგებია, ჩვენც ვიცით, მოსახლეობამაც იცით. მე სხვა რაღაცის თქმა მინდა, ნახეთ, როდესაც არსებობს
მაშინაც თავის დროზე ვაპარაკობდი ამაზე. როდესაც კანონში შენ არ გაქვს არანაირი, არ გიბრძოლია იმისთვის, რომ კანონში ამისგან შენ მზღუდველი რაღაცა პირობა ჩადო და შენ უნდა არა, არ ჭირდება ამას. ეს ისეთი რაღაცა, ეხა რაც ღარიბაში მაგაგდ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში. მაგას არა. ნების მეორე დღეს გადადგებოდა ნებისმიერი მინისტრი, არა თუ პრემიერმინისტრი. ჰიბრიდული თქვენთან არ არის ის დემოკრატია, რომელიც არის ევროპაში. თქვენ ხო არ გავიწებათ 1215 წელს? Ik magna carta mohta. Da Germaniaში, Polonetში მეფებს ირჩევდნენ. Ჩვენ კი აი როგორც მაგალითად ბრიტანეთში დღემდე გონიათ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით რამდენი დინასტია შეიცვალა. აი ეგრე რო გავყვეთ მაგალითად ბაგრატიონი აღარ შემოგვჭება ჩვენ ბოლო გიორგი მე-12 სახით ხელში, მაგრამ ჩვენ აი ამასაც ეძებდით. დემოკრატია იყო და ქალები ყავდა პარლამენტში, მაშინ ევროპაში ომები იყო და ეს იყო სოციალ-დემოკრატიული, აი რაღაცა სამწლიანი მთავრობის ძალიან კარგი გეგმა. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწაულები ხდებოდა ამ მიმართებით, აგერ 50-იან წლებამდე ფერატკანიანებს ავტობუსში არსვავდნენ, ხო? ჩვენ ეს ყველაფერი თუნდაც დავით აღმაშენებელის პერიოდი ავიღოთ წმენის მიმართ, როცა მუსულმანები, ქრისტიანები ყოველ თბილისში რახდნენ ებრაელების მიმართ დამოკიდებულებები. ხო, მაგრამ ახლა სიცილიის სამეფოში მაგალითად როჯერ მეორის კანონი ჰქონდა მიღებული, სადაც ყველა აღსარებლობას თანაბარი უფლებები ჰქონდა. ამითაც ვერ უსწრებთ ახლა დიდად. თანაბრად ვარ. Თუმცა მე ვიტახი რომ ეს დემოკრატიული რაღაცა ისტორია ძალიან მნიშვნელოვანი გაგვაჩნია და არ ვართ ვიღაცაზე ნაკლები. არა, ნამდვილად არ ვართ ვიღაცაზე. ჩვენი პრობლემაა. თუმცა დღეს საქართველოს 60% მიაჩნია რომ დემოკრატიული ქვეყანა არაო. მიხეილ დაუშველი უნდა შემოგვიერთდეს. მე ვთქვით წინ და დასრულეთ გეგა შემდეგ მოგცემ საშო. სრულად დემოკრატიულ ქვეყანას საქართველოს 60% არ თulis საქართველოს დღევანდელ ესე ვთქვათ ყოფას დემოკრატია. Ну, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული ინსტიტუტები უკვე ფუნქცია უშლილები არიან ფაქტობრივად ზოგიერთი ფუნქცია და ხელისუფლებამ პირდაპირ თვითონ დაასუსტა. ეხლა წარმოიდგინეთ ჟურნალისტი რამდენიმე დღის წინ მეუბნება რომ როდესაც რომელიმე რეგიონის წარმომადგენელს ან მუნიციპალიტეტის წარმომადგენელს ვიკითხები რაღაცა კომენტარი რომ გააკეთოს ფაქტთან მიმართებით კომენტარს ვერ აკეთებენ იმიტომ რომ მათ არ იციან რა უნდა თქვან ჯერ ერთი სრულიად შემთხვევით არის ის ხალხი იქ მოხვედრილი მე ზემოდან დირექტივა არ აქვს რა თქვას არის ის და დირექტივას ელოდება აი ეს არის ცით აი ვერტიკალური მართლობის პრობლემა რომ შენ თუ ზემოდან არ მოგივა დირექტივა და ეს ვერტიკალი ნეტა პრემიერმინისტრი იყოს ესეც პარტიაში მიდის და პარტიული ვერტიკალია და არ ინსტიტუციონალური ეგეც არის ყველაზე ცუდი ხო ანუ ბევრი პრობლემა არის იშლება ნელ-ნელ ანუ აი ლპება ნელ-ნელა ფაქტობრივად მიხეილ დაუშვილი შემოგვიერთდა არის ხო ბატონო მიხეილი უკვე ხაზზე მოგესალმებით როგორ ბრძანდებით ბატონო მიხეილ მოგესალმებით კავდონო მაგათ, მე როგორ ბრძანდებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მივესალმები თქვენს სტუმრებს. სალამი. ჩვენ ესეთი ჩაისტორი თემა გვაქვს, ასე ვთქვა, ძალიან პოლიტიკური არა, მაგრამ თუმცა პირდაპირ კავშირშია პოლიტიკასთან, რა თქმა უნდა. გუშინდელ თემაზე ვსაუბრობთ, ოღონდ მთლად იმ ამბავს კი არ ვარჩევთ, როდესაც ტერორისტი შევარდა ბანკში. აი ჩვენს რეაქციაზე ვსაუბრობთ ამასთან დაკავშირებით. რას ნიშნავს ეს, რომ აი ყველაფერზე გვეცინება და რეაქცია აღარაფერზე არ გვაქვს ადეკვატური, ისეთი როგორიც უნდა გქონდეს დაუშვათ, ხო? აი ტერორისტი რო შევარდა, რომ უნდა აშფოთდეს ადამიანი და არა კვდებოდეს სიცილით, რომ ვაიმე ამან რა თქვა და იმან რა უპასუხა. Და ამას შემდეგ უკვე მოვაყოლეთ, სხვა შორის თქვენი პარტიის ლიდერზეც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ აი ავტორიტეტების ესე მსხრევა მიდისო, იმიტომ რომ ხალხში აღარ იყოს ავტორიტეტებიო და ერთ-ერთი ასეთი მსხვერპლი, მოდი ესე ბჭყალებში ვიტყვი, გიორგი გახარიაც არის ამ თემის, იმიტომ რომ მანაც ძალიან დიდი დარტყმები გადაიტანა ამ ხრივ, რა ვიცი, რომ ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ წინა გადაცემაშიც თუ გახსოვთ. აი ეს არის ჩვენი თემა და მოვისმენთ თქვენს მოსაზრებას. ხო, ესე იგი, პირველ რიგში მოდი დავიწყოთ გუშინდელი საკითხით, ხო? ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გუშინდელი, ესე ვთქვათ, შემთხვევა, ეს ძიმე დანაშაული დასრულდა მშვიდობიანად, მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ესე ვთქვათ, ადამიანი ყველა მძევალი ჯანმრთელია, თავისუფალია და მნიშვნელოვანი არის, რომ დანაშაულები დაკავებულია. ახლა აქ კიდევ რამდენიმე საკითხი ჩნდება, ხო? ეს რამდენიმე საკითხი არის ზოგადად, როგორი არის კრიმინალური ვითარება ქვეყანაში, როგორი არის კრიმინალთან ბრძოლა, როგორც პრევენციული, ასევე რეაგირების კუთხით. Ну, სამცხარო რეალობა არის ის, რომ ჩვენ არაერთი რეფორმა გქონდა დაწყებული 2018-ში და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეფორმები იქნებოდა და უნდა იყოს ძალიან წარმატებული და ეს რეფორმები გასაგრძელებელია და მოვადრო ჩვენ ამ რეფორმებს
გავაგრძელებთ, მაგრამ ამ ეტაპისთვის სამწუხარო არის ის, რომ ეს რეფორმები შეჩერებული არის, როგორც ორგანიზებული დანაშაულ ხალხ ბრძოლის, ასევე ვთქვათ, სხვა სხვა დანაშაულთან ბრძოლის კუთხით, არა მხოლოდ დანაშაულთან ბრძოლის, არამედ პრევენციის კუთხით. და უნდა გვესმოდეს, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჰქონდა ჩვენ დაწყებული, ეს იყო საზოგადოებაზე ორიენტირებული პოლიციის მოდელი, რომელიც გულისხმობდა იმას, რომ პოლიცია უკვე მოქალაქეებს უნდა დაენახათ როგორც სერვის, ან პოლიცია მოქალაქემ უნდა აღიქვას როგორც მისი მხარდამჭერი, როგორც მისი, ესე ვთქვათ, გაჭირვების ტალკვესი, როგორც მისი დამცველი, დიახ. და არა ისე, რომ პოლიცია არის რაღაცა ჩადებაზე ორიენტირებული, ან რაიმე ამდაგვარი. მოკლედ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებას პოლიცია ახლებურად დაენახა და ნდობა გაზრდილიყო ამ ინსტიტუტის მიმართ. ნუ, სამწუხაროდ დღეისათვის ეს ძირითადი, ესე ვთქვათ, რეფორმები უბრალოდ შეჩერებულია. ეს ნაწილობრივ იყო უკვე განხორციელებული, ბატონო მიხეილ, თუ გახსოვთ, ნაციონალურმა მოძრაობამ სწორედ ამით დაიწყო. პატრული იყო ძალიან წარმატებული პროექტი, მოდი ვთქვათ, და მაშინდელი კრიმპოლიც საკმაოდ ესე კარგად მუშაობდა. და შემდეგ მოხდა უკვე, ნუ, ძალიან ბევრი ტრაგედია, უბედურება, რამაც ყველაფერი გააცამტვერა და ჩამოშალა. მოდით მომეცით უფლება, რომ მნიშვნელოვან წილად ამ შეფასებაში ვერ დაგეთანხმოთ. შესაძლოა პირველ ეტაპზე ესე ვთქვათ, გარკვეული რეფორმები მართლაც ისეთი კარგი ჩანდა განსაკუთრებით პატრულის ნაწილში, თუმცა კრიმინალური პოლიციის ნაწილში და შემდგომ აი ამ საპოლიციო მიდგომების ნაწილში, ნუ, ხო, ნუ ამ ნაწილში მოდით მე ვერ დაგეთანხმებით რა რეალურად არის. ანუ პატრული არ იყო წარმატებული პროექტი თქვენი? მე პატრულზე პირველ ეტაპზე იყო. მე ამას გეუბნებით, რა, პირველ ეტაპზე პატრული ნამდვილად იყო, მაგრამ სამწუხაროდ კრიმინალური პოლიციის ნაწილში რეალურად შინაარსობრივი და ძირეული ფორმები არ გატარებული. ჩემი მიზანი არ არის ახლა ვისაუბრო 20 წლის წინ რა ხდებოდა, ქალთან მაკა. ჩემი მიზანი არის ვისაუბროთ დღეს რა არის მთავარი გამოწვევა და ხვალ რა გვაქვს გასაკეთებელი, ხო? არ მინდა რომ რაღაც კონკრეტული кейსი განვაგრძოთ, ხო? კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი არის, რომ ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა და მნიშვნელოვანი არის, რომ ხვალ სახელმწიფომ, აი, ნაცვლად არჩევნების, ესე ვთქვათ, საარჩევნო მიზნებიდან გამომდინარე, ნაცვლად იმისა, რომ ორგანიზებულ დანაშაულთან და კრიმინალებთან თანამშრომლობდნენ, ამის ნაცვლად მნიშვნელოვანი არის, რომ პირიქით რეალურად ორგანიზებულ დანაშაულთან რეალურად იბრძოდნენ და მუშაობდნენ როგორც რეაგირების, ასევე პრევენციის ნაწილში. ეს არის მნიშვნელოვანი. ხო, სამწუხაროდ, როდესაც მოქალაქეები ხედავენ, რომ გარკვეული ადამიანებისთვის, ნუ, კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლებისთვის ბევრი რამ უბრალოდ დასაშვებია, რაც ზოგადად სამართლებრივ სახელმწიფოში და იმ სახელმწიფოში, სადაც წესრიგი არსებობს, არ შეიძლება რომ დასაშვები იყოს, ამის შემდგომ სამწუხაროდ ეს წესრიგის კონცეფცია და წესრიგის შინაარსი სამწუხაროდ ნელ-ნელა უფრო და უფრო მეტად იკარგება და შემდგომ, ნუ, მსგავსი შემთხვევები რაღაცა თქვენასაც ბრძანებდით, ხო, რომ რაღაცა გვეცინებოდა, მე არ მეცინებოდა, სიმართლე გითხრათ, უმძიმესი ფაქტი არის და ამაზე სამუშაოა, ეს არ არის, ამაზე სამუშაოა როგორც რეაგირების, ასევე პრევენციის კუთხით, რომ ხვალდაზე ესეთი სურვილებიც კი არავის გაუჩნდეს. და თუ რაიმე სოციალური საჭიროებებიდან გამომდინარეც რომ ხდებოდეს, არ შეიძლება რომ ამ საჭიროებებიდანაც ხდებოდეს და თუ სოციალური საჭიროებები ამდენად მძიმე არის, ესეც სახელმწიფოს პასუხისმგებლობა არის, რომ მსგავსი სოციალური საჭიროებების გადაჭრაზე ზრუნავდეს და არა მხოლოდ ან მხოლოდ საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებაზე. ეს არის მნიშვნელოვანი. ეხლა მე ორს ძალიან კარგად, ეხლა ძალიან შორს წავალთ, რომ შეგახსენოთ, რომ თქვენი პარტიის ლიდერიც იყო ერთ დროს შინაგან საქმეთა მინისტრი, შემდეგ უკვე პრემიერი, და მას ჰქონდა დროც და საშუალებაც, რომ დაუშვათ აი იმ რეფორმებზე ემუშავა, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ. თუმცა მოდი გავიშავდით, გალბატონო მაკა, ეს რეფორმები არ თავდება და არ კეთდება ერთ წელს. ერთ დღეში კი მესმის. დია, ჩვენ ამაზე ვმუშაობდით და ამ რეფორმებს ჭირდებოდა გაგრძელება. პრობლემა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ კარგ დაწყებულ საქმეს ჭირდება ასევე კარგად გაგრძელება და როდესაც კარგ საქმეს კი არ აგრძელებ, არამედ უბრალოდ აჩერებ და შემდგომ აგდებ, ნუ, ამის შემდგომ სამწუხაროდ ეს სიტუაცია ისეთი არ არის, როგორიც ყველას გვინდა რომ იყოს. ამიტომ კარგ რეფორმებს ჭირდება გაგრძელება, სწორად გაგრძელება და არა უბრალოდ გადაგდება და გადაყრა. ეს არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ანუ დაასრულეთ თქვენი საუბარი. ხო, მე მინდოდა აი მეორე ნაწილი თქვენაც ბრძანეთ, ხო? დიახ. დიახ, მოგისმენთ და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ დღეს რა ვიცი, აი ამ თემაზე ვსაუბრობ და თუ გინდათ პოლემიკაში ჩართვა, სიამოვნებით მოგცემთ ამის საშუალებას, თუ არა და დაგემშვიდობებით. მე მინდა
Extrale, tu era pe toată lumea și tu am nățul și am mintot, am nățul de sufăt, asupra am nățul de sufăt, s-a spus, cum zoga dat, mdoba institutul, lui Simarta, este o gadină, nihilism, fan. Nu, realul, da, amas, vinț, arhete, spirul, pirul, rici, da, vinț, amas, vola, zame, da, fel, sub scop, sam, scoro, de sari, sot, sneba. Dar nu s-a bolul, jam, și am istavari, da, nu, pirul, bebeli, factori, ari, sai, sor, polusia, nu, para, ro, de sat, ori, ori, zilita, di polusia, et manet, sai, se tapiri, spire, bis, harcizet, diluben, holod, sakutari, tavi, șenarciune, bas, politic, urvelze, da, oela, sfa, oela, sfa, rom, brol, dar ar se vobdes, politic, urvelze, da, amit, s-a bolul, jam, și azianeben, cum mi se interesează, mocala, ca ei se interesează. S-a bolul, jam, și a ies, nihilismi da imed gatsloeba, tsored amas ukavshirdeba ert mkhares otsnebas, meore mkhares opozitsiis garkveuli natsilis aratanmindevrul mokmedebs, imitom rom shen rodesats ragats molodinebs sheukhni mokhalakheebs da shemdgom am molodinebs ubralo tsqalshi gadauqri, sabolo jamshi შედეგად იღებ იმედ გაცრუებას, რაც შეეხება ინსტიტუტების მიმართ ნდობას. ხოლო წარმოიდგინეთ ბოლო პერიოდში რა კონკრეტული ფაქტი რომ მოვიყვანოთ. როგორ შეიძლება ინსტიტუტების მიმართ ნდობა არსებობდეს, როდესაც ესე საჯარო სივრცეში, საჯარო მასმედიის საშუალებებით ვრცელდება კონკრეტული ინფორმაციები სავარაუდო უმძიმესი დანაშაულების შესახებ. Და მის შესახებ, როდესაც ნორმალურ, ესე ვთქვათ, სამართლებრივ სახელმწიფოში, დემოკრატიულ სახელმწიფოში, დემოკრატიული და დამოუკიდებელი ორგანოები დაუყოვნებლივ უნდა იწყებდნენ რეაგირებას და გამოძიებას, ჩვენ აი ამ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი უწყებებისგან გულისხმობ საგამოძიებო უწყებებს პირველში პროკურატურას, მათგან უბრალოდ ვერავითარ რეაგირებას ვერ ხედავთ, ადეკვატურ შეფასებასაც კი ვერ ხედავთ. Და აქედან გამომდინარე, როდესაც მსგავსი ფაქტები ხდება და სახელმწიფო ამაზე არ რეაგირებს, იმიტომ რომ სახელმწიფო ინსტიტუტები დაკავებული არიან მხოლოდ პარტიის მსახურებით და ერთი ადამიანის ძალაუფლების შენარჩუნებით, საბოლოო ჯამში ამ ინსტიტუტების მიმართ დიახმდობა იკარგება. ეს არის სამწუხარო ძირითადი მიზეზი, თორემ ეს ინსტიტუტები რომ მოქმედებდნენ ადეკვატურად, სადაც დასაწყებია გამოძიება იწყებდნენ და გამჭვირვალედ და ეფექტურად წარმართავდნენ გამოძიებას, რა თქმა უნდა, მათ მიმართ ნდობა არ იქნებოდა ისეთი, როგორც არის დღეს. ანუ არის ის რომ ნდობა არ არსებობს, ამის ახსნას ვცდილობ. პირველ რიგში ეს არის აი ამ ესე ვთქვათ კონსტიტუციური წესრიგის არარსებობა. ეს არის მთავარი მიზეზი. Და კონსტიტუციური წესრიგის არარსებობა გამოიხატება იმაში, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ემსახურებიან არა მოქალაქეებს და არა სახელმწიფოს, არამედ ემსახურებიან პარტიას. აი სწორედ ამ მიზეზით ძალიან ნიოლია იმის თქმა, რატომ არ არსებობს ნდობა. Ar mag poli jibeshi, matsivarshi araferi ar mideus, da ver gvzdomb ro zrunav sakhmtsipo chemze. Es zalyan iuli ari amis tkma da amis mikhvedra, rato ar ari ndoba. Ubralt ai titon adamianebshi ra khdeba, rato tken magalitat ai rogorc partias adamianebi ar ktkhoven pasukhs, imetom rom ai opozitsiashi ro khart gamodit da ragatsa gaaketeto. Imetom rom modit tkvat ro tkveni partias ekha didat tavs ariklavs, kho opozitsio rekomendebebi. Ai modit magalitebit, modit magalitebit visaubrot kalbotono. Kho, ra magalitebit. Modit magalitebit cheoposot ekha. Tu vinmestvis mains da mains ertaderti gamokhatuleba mokmedebis aris arvisi. Saprotesto acția, ce am saprotesto acția? Amaze me arsa obrop, saprotesto acția ara per șoași ara. Tu, ce am te zragat să stru acate, nu-i ce unda vițo de ara? Hoda, pasul, tu mă mișment, tu ai instat, a zugat lui băsat, s-a urives, s-a bilo, s-a sambavi, a ochsta, ima galiți mogi man. Magalitis, vizramdeni metu istin, ce am conat, da inițiile bulic, concretul proiecti, anum proiect, ulisknob, romelic, rom, lișina arsi, poisrom, socialurile da uțuieli, să spunem, toți jachebistuiți, mocala kebistuiți, mohteboda, mati, ovoltuiuri socialului da hmare pisezerda, să spunem, economic pisezerdista, inflații, indexații, ce se va face. Deci, nici nu au simas rom. Ovelt liura, ai gasul cel, tu gaizarda economic, da seve, tu iho inflația, da mi tu metes tu iho magali inflația. Am șem tkovași, სახელმწიფოს ექნებოდა ვალდებულება, რომ როგორც ეკონომიკური ზრდის, ასევე ინფლაციის გათვალისწინებით, მოქალაქეებისთვის გაეზარდა ყოველთვიური დახმარება. მაგალითისთვის, რომ ვთქვათ, დღეს თუ მოქალაქე იღებს, ვთქვათ, რაღაცა კონკრეტულ თანხას, ამ თანხას საშუალოდ ყოველწლიურად დაემატებოდა დაახლოებით 20 ლარი თითოეულ ადამიანს. Titulul social urat da uțuals. Es concretul sakit, ce un datan ili conda parlament, ci da amas osnevam hari ar da ucira. Ise rom real urat ar avitari argumenti, ar ga acin datum ati. A izgamah sen, da Google-i magradze stan rom conda am tema ze polemica adre, ta aviz droze, da atilari e mat eba to, da. Atilari rarit, ko rogor o atilari o,
4 ბოთლი ზეთიაო და 10 წალი პურიაო. Რა თქვია, რა არისო? აი ეგ გამახსენ და ეხა რაღაცა რა ოცლარზე საუბრობთ ბატონო. ბატონო მაკა, მე ხო მინიმალური განხა გითხარით ეს ერთი. ეს ერთი საკითხი და მეორე, მე გითხარით სავარაუდოთ ანხა კიდევ ერთხელ აქ ფორმულა კონკრეტული თანხა კი არ ეწერებოდა კანონში, არამედ კანონში იქნებოდა ფორმულა, რომ თუ აი ეხლა როგ გვაქვს ორნიშნა ინფლაცია, აი ამ ორნიშნა ინფლაციით ხო ყოველ დღე ღარიბდებიან ადამიანები, აი ეს გაღარიბება რომ მათთვის დაბალანსებულიყო, კომპენსაცია რომ მომხდარიყო ამის, ამაზე არის საუბარი. კარგი, დიდი მადლობა. ხო, მარტივად ერთ რაღაცას დავასრულე. კი, კი, რასაკვირველია, დაასრულეთ და დაგემშვიდობთ. ანუ ნახეთ, ეს რო საკმარისი არ არის, ამაზე არავინ გედავებათ, ეხლა თქვენ თუ გგონიათ მე გიმტკიცებთ რომ ეს საკმარისია. არა ბატონო მიხეილ, მოდი პირდაპირ გეტყვით რა, არ მიწყინოთ ძალიან, ხო იცით როგორი სიმპათიით ვარ თქვენს მიმართ პირადად და არ გერჩეთ ნამდვილად. არასერიოზული მგონი, აი სასაცილო მართლა ეს არის, რო ამხელა პარტია, ამხელა წარსულით, ამხელა თანამდებობების შემდეგ საუბრობთ იმაზე, რომ აი ჩვენ როგორ არ გავაკეთეთ, აუცილებლად შევიტანეთ თუ რაღაცა. და ადამიანები, არა უყურე ბატონო მიხეილ, ჩვენ საუბრობთ, რომ კაცი ვიღაცა არის ესა ჩდილოვანი და ასე შემდეგ და გახარია თვალით არავის არ უნახავს და თქვენ ეხა მართლა დიდ პატივს ხდით, გამოდიხართ ხოლმე საუბრობთ, აგერ ირაკლი საუბრობთ. თვითონ ლიდერი არასდროს არ ჩანს ხოლმე და ვის ჩდილოვანი და ვის მასე ლაპარაკობ. ალბათ ძალიან თანდათან. ფარდის მიღმა მდგომაზე. ერთი წუთი, ბატონო მაყა, ერთი წუთი. ჯერ ერთი არ ჩანს, მე ამაში ვერ დაგეთანხმებოდით რომ არ ჩანს, ხო? ეს უბრალოდ არ არის. ეს ერთი. თქვენ ხედავთ ხოლმე ესე იგი და იმიტომ ვერ მეტყვი. ის სულ ჩვენთანაა. მე ვერ ხედა ვერსა. გახარია მუდამ ჩვენს გვერდითაა, ჩვენ. მოდი ესეთ რამეს გეკეთე. მუდამ ვიგრძნობ. კარგი, რაც გინდათ მეთქალი. ხო შეიძლება რომ გიპასუხო? კი, კი, რასაკვირველია ბატონო. ხო, პასუხი არის ძალიან აქტიური. აი ამ ყველაფერმა დაღალა ხო. თქვენი არგუმენტი მესმის რომ მეტი აქტივობა არის საჭირო და დია ჩვენ ვაპირებთ რომ გაცილებით მეტი აქტივობა გქონდეს. ძალიან კარგი. თქვენ გითხეთ რომ აბა კონკრეტულად მე ხო ერთი კონკრეტული საკითხი გითხარი. მე ხო არ მითქვამს რომ ეს არის ყველაფერი ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩვენ რაც დავაინიციოთ. უამრავი სხვა ინიციატივა შემიძლია გითხრათ. მაგალითისთვის ბენზინის საწავის ფასი არის თუ არა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ალბათ დამეთანხმებით რომ არის. აი ამ საწავის ფასს რომელიც რაღაც კატასტროფულად იყო და დღემდე არის გაზრდილი, კონკრეტული ინიციატივით მიმართოთ პარლამენტს და პირველ რიგში ოცნებას და შევთავაზეთ რომ ჩაგვეტარებინა თემატური მოკვლევა იმის დასადგენად თუ რა იწევს და როგორ არის შესაძლებელი რომ ეს ფასები დავწიოთ. საწავის ფასი მოქალაქეებისთვის გახდეს უფრო ხელმისაწვდომი ვიდრე არის დღეს. ამაზეც პასუხად მივიღეთ, ანუ არავითარი არგუმენტი არ არსებობდა, პასუხად მივიღეთ რომ ამას არ დავაკეთეთ. ესეთი ინიციატივა იყო. აი თქვენივე პარტიის ხალხამჭერი გეკამათებათ. თვითონ გააკეთეს მე მგონი ამის შემდეგ. მოიპარეს იდეა. არ გაუკეთებიათ ირაკლი. აი სხვა თემატური მოკლევა იყო, მაგაზე არ გაუკეთებიათ არაფერი. მაგაზე ერთადერთი რაღაც გამოვიდნენ, განცხადება გააკეთეს, რომ აბა ფასები დააკელითო თუ რაღაცა ესეთი გაურკვეველი აბსოლუტურად და თუ ვინმე თუ სადმე ანუ რეალურად ფასების ესე ვთქვათ არსებითი კლება თუ მოხდა, არც მითხარით და მეც გამიხარდება რომ ვიცოდე ტაბლოს რო ვუყურებ სამწუხაროდ ფასები ისევ საკმაოდ მაღალია, ხო და აქედან გამომდინარე ანუ ესეთი ინიციატივები ქალტორმა ყოველდღიურად კეთება. აი მაგალითად ეხლა პარასკევს უნდა მოგვწონდეს. აი ხა ძალით რო არ მეცხვევინებია რომ ვინ გაიგებდა ქალტორმა. ანუ მე ამ არგუმენტშიც ვერ დაგეთანხმები. გახარია საქმეები ღაღარა. როდესაც ჩვენ ეთერებში ვართ მიწეული, და როგორც კი ვიწყებთ საუბარს, რომ ჩვენ დავაინიცირეთ ეს პროექტი. ჩვენ დავაინიცირეთ ესა და ეს პროექტი ამ ადამიანში. მაშინვე ეს ხშირად ხდება, არ გამიგოთ ეს კრიტიკა და არ მინდა რომ მიიღოთ, მაგრამ იმისი თქმა რომ ჩვენ ამაზე არ საუბრობთ და რაღაც მაგრამ კრიტიკად მე როგორ უნდა მივიღო, როდესაც მეკითხეთ და გათქმევინეთ და მერანაირად უნდა მივიღო კრიტიკა. ანუ ქართული ხალხი ამ ყველაფერს ვერ არის. ვერ მეკითხეთ ამას და იმიტომ მარაზმოს ამ ყველაფერს ჩვენ ამას ვერ ხედავთ, მე უგზნობთ. მე ამას გეუბნებით რომ ჩვენ ამაზე საუბრობთ როგორც სოციალური მედიის სხვადასხვა პლატფორმების, ასევე ტელევიზიების საშუალებით. იმ ფარგლებში რა შესაძლებლობაც გვაქვს. ახლა აქ ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს შესაძლებლობები საკმაოდ მწირი და შეზღუდულია და მათ შორის შეზღუდულია იმ ძიმეს ეწოლების და ასე ვთქვათ, მუხარების გამო, რომელიც ხელისუფლებისგან რა არის შეზღუდული. არა, სწორი პროექტები ძიმისთვის. ქალტონ მაკა, ამ ყველაფერს ხომ სჭირდება შესაბამისი
ესე ვთქვათ, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერაც, ხო? შესაბამისად, არტის დაფინანსებაზე გესაუბრებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ეს. გავიგე და ლიდერი როარ გამოჩნდა. ეს ყველაფერი ქართულ. ვინ დააფინანსებს და ვინ მოუსმა? ხალხს არ აინტერესებს. აი მე შემიძლია ზუსტად გითხრა, თუ ეს ყველაფერი ქართულ ხალხს არ აინტერესებს. გიგახედელიძე გესაუბრებათ ახლა და გალბატონი ქეთევან ენო. ეს ყველაფერი ქართულ ხალხს მართლა არ აინტერესებს. აი ახლა დარწმუნებულა ვინ რა არ აინტერესებს? ბენზინის საწვავის ფასი თუ სოციალური და არა, და მაგალითად პარასკევს ჯანდაცვის გახარიას პროექტები არ აინტერესებს ქართულ ხალხს, იმიტომ რომ ქართულ რატო გადაწყვიტეთ თუ არ აინტერესებს? ეს თქვენი შეფასება არის და თქვენს რეიტინგზე, თქვენს ბოლო არჩევნებმა. არა, გახარი მაჩვენა რომ 140000 კაც აინტერესებს და მინიმუმ. და თქვენ როგორ შეფასეთ რომ ეს ხალხს არ აინტერესებს? ანუ ხალხი ვინ არის? ამას ხალხი განსაზღვრავს, ანუ თქვენ შეიძლება თქვენ თქვათ რომ ეს არავის არ აინტერესებს, თქვენი შეფასებაა, თქვენ შეიძლება არ გაინტერესებს და მე არ გაძალებთ რომ გაინტერესებდეთ, მაგრამ რა ეგრე ხალხის სახელით მიულაპარაკეთ ძალიან. არა, ხა ხა ხა. მე გამოვდივართ და კონკრეტული ინიციატივა. ქართველი ხალხის მოთხოვნა. გაცილებით უფრო მაღალია და გაცილებით უფრო სხვა რამისკენ ისწრაფის ქართველი ერი დღეს. ვიდრე იმ პროექტების შესახებ, რაზეც თქვენ საუბრობთ. 150000 ხმა, არ ვიცი კონკრეტულად რამდენი მიიღეთ ეს თქვენ ამბობთ, ეხლა მე ის არ მახსოვს სტატისტიკა, მაგრამ არა, დაუშვათ აიღეთ 150000 ხმა, სხვემაც აიღეს რაღაც გარკვეული ხმები, მაგრამ მაგ ამაზე არა ლაპარაკი. დღეს ქართველი ხალხი ვერ გრძნობს, აი წეღარო საუბრობდით, რატომ იცინის ყველაფერზე ქართველიო, ხო, ამით დაიწყეთ საუბარი, არა? ეს არის ჩაოლებრად იმ ნიჰილიზმიდან გამომდინარე და იმ აპათიიდან გამომდინარე სიცილი, რომ დღეს ქართველი ვერ გრძნობს თავის საკუთრებად სამშობლოს საქართველოს. დღეს ქართველ ადამიანს არა განცდა იმისა, რომ ამ ქვეყანაში არის დაცული, რომ ეს ქვეყანა მისია. არ აქვს ელემენტარული, რასაც ჩვენ უწოდებთ პატრიოტიზმს და საიდან მომდინარეობს ეს პატრიოტიზმი? პატრიოტიზმი უნდა აღამაღლოს იმ ყველაფერმა, რომ ჩვენ ვიგრძნობთ, რომ ეს მიწა, ეს წყალი, ეს ჰაერი, ის ბენზინი, რასაც აქ ვასხავთ და ის ყველაფერი ჩვენი საკუთრება. ამისთვის ჩვენ უნდა გავხდეთ ქართველი ხალხი კანონშემოქმედი და ჩვენ ქართველმა ხალხმა უნდა ვუკარნახოთ, ზემოდან კი არ უნდა გვიკარნახოს გახარია მიოლიშვილმა და ღარიბაშვილმა, ჩვენ უნდა ვუკარნახოთ მათ როგორი კანონები გვინდა, როგორი პროექტები გვინდა და როგორი სახელმწიფო გვინდა. როგორც კი ჩვენ დავიწყებთ ჩვენი სახელმწიფოს მმართვას და ჩვენ თითოეული ქართველი გავხდებით კანონშემოქმედი, თითოეულ ქართველს შეგვეკითხებიან ზემოთ მჯდომი პიროვნებები, როგორი ქვეყანა გინდათ თქვენ, ეს მოგწონთ თუ არ მოგწონთ, და არა ისე რომ შენ 4 წელი მე მომეცი მანდატი და ეხლა რასაც მინდა იმას გაგიკეთებ, ესე არა. შენ უნდა მე მკითხო რომ შენ გინდა ეს? შენ გინდა ესეთი კანონი? აი, დავიგე, მოდი თუ შეიძლება რა. ეს როგორ არ მოხდება? მოდი ვიცეთ საშუალება, ჩართვით არის ბატონი მისე. უნდა მოხდეს, უნდა არსებობდეს რეფერენდუმი, უნდა არსებობდეს თვითმმართველობა. ძალიან დიდია. მოდი ხალბატონი ქეთიცგეთ. წეღარო ვთქვით. რატო არ რო წეღარო ვთქვით, რომ ბიზინა რო ყირდებოდა გამოთხოვა უნდა შეგულოს, რატომ არ შეგვიძლია გამოთხოვა? გამოთხოვა ეგეთი მოტივი არის. რა გულისხმობს ბატონო, ვერ გავიგე რა გამოთხოვაზე საუბრობ. აი, თქვენი პარტია სამზე სანაო გამრავლებულო. მე უკვე ხმას არ ვიგებ. ამეთო ხო ხედავთ, ერთი გამოგეთიშ. აი, მოდი ვიცეთ საშუალო. მინდა გითხრათ ერთი რაღაც. ჯერ ერთი ხა წეღან ლაპარაკობდით, კი სანამ ხელისუფლებაში იყო ბატონი გახარია. მე მახსოვს მინიმუმ 300 კეთო რამ რაც გაკეთდა და მე ეს არაერთხელ მიგხოს, მიხოთ იმისა, რომ მაშინ ოპონირებას უწევდი ფაქტობრივად ხელისუფლების ყველა რაღაც გარკვეულ ინიციატივებს და ერთხელ იყო შემთხვე, რომ დავიცავი, მიხოთ იმისა, რომ კორუფციის ანტიკორუფციული ორგანიზაცია მაქვს და დავიცავი სხვათაშორის ძალიან გულწრფელად, ну, როგორც ზოგადად ვიქცევი ხოლმე. იმიტომ რომ არ ჩაუდო იგივე კრიმინალებთან, ხო, არაჩადებას, იგივე კრიმინალთან მიმართვიანობა, იგივე სტატისტიკის გასაჯაროება, ამაზე იყო ზუსტად ლაპარაკი, ეს იყო ჩემთვის ძალიან კარგი სიგნალი. მე პატივისცემით ვარ გამსჯვალული, ზოგადად მომეწონა, როდესაც აი ესეთი ახალი პარტია შეიქმნა, შემოვიდა პოლიტიკურ ველზე. მე საერთოდ ჩვენს პოლიტიკურ ველს ძალიან დიდი ბოდიში არავის არ ვაკნინებ, მაგრამ უკვე რაღაცა საპნის ოპერატ აღვიქვა და მგონია რომ რაღაც ახალი სეზონი იწყება და ახალი პერსონაჟები შემოდიან ხოლმე, მაგრამ ამის მიუხედავად მე ეს მომეწონა. მე მომეწონა ადამიანები, რომლებიც იყვნენ ამ პარტიაში, სხვათაშორის აი მაგალითად ძალიან მომწონს დღემდე კახა ქემოკლიძე, რასაცაულა ახლა მომწონს, გქონდა გარდამავიწყლა. კახა ქემოკლიძე ძალიან ბევრი თქვენი პარტიის წევრი და გისურვებ წარმატებას, იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ ნებისმიერი ოპოზიციური პარტიის წარმატება, პროდასალური ოპოზიციური პარტიის წარმატება ამ ქვეყნისთვის არის ძალიან სასკეთო. მაგრამ რა მინდა იცით გითხრათ? ნახეთ, მე მაქვს ანტიკორუფციული ორგანიზაცია.
corupției წინააღმდეგ ბრძოლაც არც ერთ შემთხვევაში არ დაძრავს პროცესებს. Veranairat ver sheutsulit khelisuflebas. Es ar ari sistema romelzets khalkhi maksimalurad reagirebs. Amove dros is temebi romelits sasitsotskhlod mnishnelovania zalyan bevri adamianistvis. Masobrivat esets ver dadzravs problemas. Tvebizazia laparek. Tkve rats akhsenet. Miukhedot imisa ro zalyan kargia da zalyan mnishnelovania, imtoro materialur a me ar vaghmakhvileb khuratgebas arts patriotizmze. Me liberali var chemi bunebit, didi patriotizma acum copa da bianeps. Mă gândeam iar liberalism, patriotism, magram, n-a trebuit să zic că anu, ac complexura, sota, sua tipis, sulile bebie, sa ceru, ragața, sua energie, ragața, sua muhtis, mi ar vici, rari, sa ceru, ar cert mi parte, romul te-a nacut, iar tobam conia, rodi sa zmatavi antigegmev, dar i-o gurtski, i-o seba, la parakiro, i-o zicut, i-o zicut, i-o zicut, i-o zicut, i Nahetrit, cum am zis, ai Rogorski, i-treba la paraki, ai zis localul temebze. Rogorski, i-treba la paraki, mem, ide și evita nu canon proiecti, s-a dat magalitat, i-treba oțilari pliusi, s-a dat i-treba magalitat, benzin, spasi, culileva. Rsaida nu da moita, nu bi uge, ci ies puli. Sunt ai zulot magalitat, companie, mi-a spasi da acolo. Hdebit, ai rămas mere, mă hoiba, zalian, beuri la paraki. Rahat se grandiozul, didi proiecte, bi magalitat, culturizgan, uitareba, șekmenit, kakete, rahat se proiecte, bi rahat se amcuta naši. Seriozul, zlier, culturul, hap, șekmenit. Și box, fantasticuri, polcolori. Kakete, rahat se amim artulevit, magalitat, ai rahat se o ciop interes, heiwani, an, rahat, nu e hamed zampiro, bi Ar ce în profesie, Paolo, ești un zemac, uzar mazarin, ești romi de țările. Anu, dacă ți-am zis gama, gama, soara ca zis gama, da. Postmodernism, rogoțarul, clas, rame, liderii tu n-am dulia, vermo, clas, ager, Zelenski. Ce ulebri, ierti, artist, izgar, mi vihet, liderii romelice Europa și, ierti, vihet, sa smuț, o să armă, o să arăria mazela pareche. Ho, anu, și arunda, i-ho, simte, rogoțarunda, la pareco, de dragața modernistul, dragața construcție, dragața postmodernistul, marazm, ze. Existențialuri, ghirebulebe, zmimart, motxovnilebebi, adamianebs, mainc aqt. Amito, es localuri temebi, zan gamigzelda sitqva da utsvat gavchundebi, ekhla. Es localuri temebi, aris zalian kargi, magram es unda iqos kholod danamati. Me tken giqurat rogor seriozul partias. Anu, prezentația seriozulia, qolaperi seriozulia. Imitomats khol, promet pasu. Seriozul prezentaciaze, amdeni ase, davartskhnel galamazebuli, is rakoya, gakhamebuli adamiani gamodis da უცებად გამოაქვს თემა რომ რაღაცა თუმანი უნდა მოუმატონ რაღაცას და უცებად რაღაცა იმიტომ აი გასაწყვეტი ორი ლენზი ეს არ არის სწორი მეტი პოტენციალი აქვს ვეყარა როგორ გადავარჩი გაკლებული ადამიანები პატრიოტი ადამიანები ხარ ხო მე ძალიან კარგად მახსოვს მაგალითად ქემოკლიძის როლი ჩორჩანას თემაში ძალიან ბევრი საინტერესო სახე ყავს და მე ესე ვისურვებდი მაგრამ რა შეიძლება ეს პრობლემა მე გაგეფართოვებინა ეს არის გულშემატკივრობით გეუბნებით შეიძლება, ქალბატონო, მაგრამ რა საკვირველია, ეხა მხოლოდ თქვენ გისურვებთ ყველა ჩუმად ვარ. 6 საათი თუ უნდა ვისმინო რაღაცა, მეც რაღაც პასუხის გაცემის საქმე. 6 საათი თქვენს გისმინეთ, ეხა ქალბატონო, ჩვენ მსმენელებად ვართ დაბადებული. ისმენთ ბატონო მიხელ, აი. გიორგი გურგოლია. ხუმრობ. და პროტესტა. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გამიგეთ, ჩვენ თემა კრიტიკებს, მეც აქვს უფლება რომ ამ დროს პასუხი გავწერ და ქალბატონო, მაგრამ მე საერთოდ მეცნებოდა დაპირ გეტყოდით რომ ესეთ დროს როდესაც ოპონირება ხდება უკეთესი არის მაშინ სტუდიაში მომძანდით ჩაიზე არა ჩართვებში ძიებ გვაქვს ხოლმე ჩვენ ბატონო მიხელ ოპონირება და მე გონა იცოდით ამაში გავიკე ორი საკითხი ორ ნამდვილი საკითხი დაიწყო ბატონმა გელახვედელიძემ ნუ რაღაც ნაწილი ვერ გავიგე გულსრევად გეუბნებით რა რაზე იყო საუბარი უბრალოდ ვერ მივხვდი მე რაღაც ორ აი ხო, არ შეიძლება. ესე იგი, თქვენ თუ კარგად გადახედავთ იმ ესე თქვა 3 წლის განმავლობაში, ну, რამდენიმე წლის განმავლობაში, როდესაც ბატონი გახარია ჯერ იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და შემდგომ პრემიერ-მინისტრი, თქვენ ნახავდით რომ აი ეს და იქამდე ეკონომიკის მინისტრი, თქვენ ნახავდით რომ მთელი აი ეს პერიოდი
განსაკუთრებით ხო შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობის პერიოდის სრულად მიძღვნილი იყო სამინისტროს გამჭვირვალობის ზრდაზე, სრულად მიძღვნილი იყო რეფორმების ჩატარებაზე, სამინისტროს შინაარსობ სისტემურ განახლებაზე, ანუ რეალურ სისტემურ განახლებაზე, ხო, დანაშაულთან ბრძოლაზე და იმ რეფორმების გატარებაზე, რომელი რეფორმებიც არის წარმატებული ევროპის ქვეყნებში, შეერთებულ შტატებში. Tu ai mesaubrebit rogo, rogo gadavarchilat. Didi tu na daivchot patarebi mere moa. Anu tkuen rasats mesaubrebit, me magash ver khedav sakartvelos gadarchelis, sats gamo. Ekha ragas patar-patar, me me Argumentebi sakartvelos. Dartmunebt ro mas argi. Kargi. Gakharia ro ar gvinda. Agar gvinda ra polemika zalyan sats. Azebi ro daeketa mand. Ar dasrobdeba es belats pasukhi. Ai mand. Is ekha raslaparakot ar mes. O argi es gvers gaigebt ekha. Kargi, sakmarisia. Agar ari debati, modi Baton Mikhaels nitsam sashvalebas. Dres mokhalakistvis mnishnolovani ar aris magalitsat satovis pas. Rom mnishnolovani ar aris magalitsat ziritadi mokhmarebis sapebze pasebi rogor aris gazrdili. Zir rom mnishnolovani ar aris rom bolo tselitsadze metia inflatsia gvoqs ornishna. Rats nishnavs imas rom ai tkuen magaziashe ar aris es mnishnolo. Mi ar mitkvam rom es un. Ra me kho sheileba davasrulo me kho ar gatqvetinebdi tkaso. Marto tkuen khorma isaubrot kho sheileba mets gavtse pasukhi. Ragatsebs mekitkhvit mere agar mismet ar malaparakebt ekhe. Ara utrireba ar ari ubralot saqiro, imtoro mi ar mitkvams re gumnishnoloa. Მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია ველოდები ყველი პარტიიდან. რამე გაუგებარი გითხარით? ეგ ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. Убралот упро сериозულად უყურებდით თქვენ პარტიას და უფრო მეც ველოდებით მოლოდინები გვაქვს უფრო დიდი რო პროექტებს უფრო მასშტაბურ შემოიტან საქართველოს. მადლობა ბატონო გია. მოკლე შინაარსი გადმოგეცით იმისი რაც ქალბატონმა. ბატონო ბატონო გია, ბატონო გია. ესე იგი ჩვენ მე ხა ეს ორი კონკრეტული უნდა გაუშვათ ბატონო მე ხო არ მიგვამთ რო მიგვყავს რომ ეს არის ხოლო კომპლიმენტია ცუდად არ მიიღოთ ანუ ჩვენ მოლოდინი გვაქვს მეტი და ველოდები თქვენგან დიდ პროექტებს მოტივაცია გვიდა რომ აგიმაღლოთ ბატონო დავაბნიეთ ეს ბიჭი დიახ ბატონო მიხეილი კარგი ყველა ჩუმდება ბატონო მიხეილი საუბრობს და შემდეგ ვემშვიდობები დიახ მოტივაცია ხო ქალთან მაგრამ ნუ უბრალოდ რთული არის ესეთ ფორმატში საუბარი სამწუხაროდ დავაბნიეთ მე არ მითქვამს უარი მაგ მოგზანებას ესე. მეორე საკითხი, რაც შეეხება დიდ პროექტებს, მე ორი კონკრეტული საკითხი ვახსენე, იმიტომ რომ ქალბატონმა მაგამ კითხვა დამისვა, ალბათ თქვენ პარლამენტში კონკრეტულად მითხარით, რას აკეთებთო და აგერ კონკრეტულად მითხარით, რას ვაკეთებთ, ორი. თქვენ რასაც საუბრობთ გლობალური პროექტები, ეს გლობალური პროექტები ჩვენ საარჩევნო პროგრამაშიც და ჩვენს პარტიულ პროგრამაში ასახული გვაქვს, დაწყებული სატრანსპორტო პოლიტიკით, აი დღეს რომ გარეთ გაბრძანდებით და რომ ნახავთ რა დღეში არის ქალაქი, აი ამ სატრანსპორტო პოლიტიკით, თავისი მაგისტრალების მშენებლობით, თავისი რკინიგზის დამატებითი, ისე ვთქვათ, სადგურები, ამით დაწყებული, დამთავრებული საქართველოს როგორც რეგიონული, ეკონომიკური და ლოჯისტიკური ჰაბის ჩამოყალიბებაზე და საგარეო პოლიტიკა როგორი უნდა იყოს და როგორ უნდა გახდეს საქართველო ევროკავშირის ნაწილი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე ჩვენი კონკრეტული ხედვა ასახულია ჩვენს პროგრამაში გამოქვეყნებული გვაქვს უკვე. ეს ხედვა ფოლცების ხედვის მაგალითი. ბევრი თვი არის და ეს ინფორმაცია უბრალოდ საჯარო არის ხა.
Pentru că nebă otro, visa obrot, șuens maștabur proiectem, amaze problema are visa obrot, tu amisi drogua, tu amisi. Ძალიან საინტერესო სტუდიაში მოგიწევთ იგივე შემადგენლობასთან ერთად და ვისა უბრალოდ. ერთი რამ მინდა დავამატო ხა. რაღაცა ჩემთვის ცოტა გაუგებარ კონტექსტში საუბარი იყო რაღაცა შიშებზე თუ ასე შემდეგ, ანუ მოდით ერთ რაღაცას გეტყვით რა. Ვი თუ ვინმე შეშინია ის ხელისუფლებიდან მე ოპოზიციაში კი არ მიდის, ის სახლში მიდის, ან სადმე სხვაგან მიდის ქვეყნის გარეთ და მოდით ესეც პირდაპირ აღვნიშნოთ, რომ თუ დღეს აი მაგალითს გეტყვით ხო, თვითმართველობის არჩევნები გავიხსენოთ. თვითმართველობის არჩევნებზე მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამი, თქვენ რო ქვეყნის გადარჩენაზე მეკითხებით, უმნიშვნელოვანესი რამ მოხდა? მოხდა ის, რომ რამ არაერთ უმსხვილეს მუნიციპალიტეტში ოცნება ერთ პიროვნულად და ერთ პარტიულად ვეღარ მართავს მუნიციპალიტეტს. ეს დამერწმუნეთ ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ ქვეყანაში შეუცვალოთ ხელისუფლება და უმნიშვნელოვანის ნაბიჯი იმისაკენ, რომ ქვეყანა წავიყვანოთ ევროინტეგრაციისკენ. ეს არის დღეს ჩვენი თავარი, ესე ვთქვათ, ამოცანა და დიდ პროექტებზე და მიზნებზე რომ ეკითხებით, ეს დამინდა კიდევ ცალსახა დაღნიშნო. დღეს ჩვენ კი რა იმის მოკეთებ? ეს ყველაფერი ემსახურება აი ამ მომენტში ერთადერთ ძალიან მნიშვნელოვან მიზანს და ეს არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება. დამერწმუნეთ, მე დაარწმუნებული ვარ, რომ მოვა ის დრო, როდესაც რუსეთი დამარცხდება, მოვა ის დრო, როდესაც უკრაინა გაიმარჯვებს, მოვა ის დრო, როდესაც საქართველო უნდა გახდეს, საქართველო უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი რიგში და უნდა გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. და ეს არის ჩვენი მთავარი საზრუნავი. ეს შესაძლებლობა დღეს არ გაუშვათ ხელიდან. ამაზე დიდი მიზანი დღეს არ არსებობს. დიდი მადლობა ბატონო. ხო და რა, ისიც არა, უნდა დავემშვიდო ბატონო, ხელს აღარ არის პოლემიკის დრო. შემდეგ უკვე სტუდიაში გავაგზავნოთ ეს საუბარი. დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით ბატონო მიხეილ. მიხეილ დაუშვილი იყო ჩვენთან ერთად. ხო და რა, ახარია საქართველოს. მოგლედ ვიტყვით, შეიძლება რა, ძალიან დავიღალე ამ მის პოლემიკით. ო პარტიული აქტივის რაღაცა პარტიული უფროსოდი პროგრამის წარდგინებით, ჩემ საერთოდ არ არის ეს თემა საინტერესო და ამიტომ სხვა კუთხიდან კიდევ დაუბრუნდები, რასაც აღარ საუბრობდი. ესე იგი, საუბარი დაიწყეთ გადაცემაში, როდესაც შემოვედით, რომ რატო მიცინის ქართველი ხალხი და რატო არის ეს ნიჰილისტური დამოკიდებულება. იმიტომა ზუსტად ეს ნიჰილისტური დამოკიდებულება, რომ აი ესეთი აი ამ რაღაცების მოსმენით დაიღალა ქართველი ხალხი და ეხლა რამდენი წავდა ვილაპარაკოთ აქ ჩვენ და რამდენი. მოდი ვთქვათ, რომ ესეთ რაღაცებს ხშირად არ ლაპარაკობთ. ა როგორ არ ლაპარაკობთ? დღევანდელ ეთერებში, აი რაზეც ჟურნალისტებს საყვედურობენ ხოლმე. ეს რატო მოყავს, ის რატო მოყავს, ის რატო მოყავს? აი ერთ-ერთი საქმიანი საუბარი. მოდი პირდაპირ ვთქვათ. დღეს იყო ერთ-ერთი საქმიანი საუბარი. რასაც ახლა მიხეილ დაუშვილი ლაპარაკობდა. ვითომ ამის მოსმენას ითხოვს ხალხი. როგორც კი ამას იწყებ აი ესეთ ინტერვიუს, იმ წუთში ამბობ რომ ეს დაუშვილი. რომლითაც ეს სულელა უნდა მოხდეს. მე ვიცი, მიცეს მიხეილ დაუშვილს, არაფერი პრობლემა არ აქვს მიხეილ დაუშვილთან, ახლა მე სულ სხვა რაღაცას ვლაპარაკობ რა. ანუ უნდა დავსვათ აი მართლა ეგზისტენციალური ის რო ახსენეთ თქვენ პრობლემა რა არის ჩვენი ეგზისტენციალური პრობლემა აი აქედა უნდა ამოვიდეთ და თუ იმის ოჩოპრინტეს ხოხი რომელიც იქ ახსენეთ მაგალითად მე ეს ახლა ძალიან ფიგურულად ხო ხომ ვიდრე რაც ჩემთვის ეგზისტენციალური პრობლემა ნამდვილად ეგზისტენციალური პრობლემა რომ აი ეს ყველაფერი რომ თავის ანუ არსებობს ფასეულობათა იერარქია და ფასეულობათა რიდან იწყება ყველაფერი და რისკენ რაზე ვაკეთებ სწორებას რა არის ჩვენი მნიშვნელი უნდა გავაკეთოთ ჩვენი ორიენტირება აი ბოდი შეგეთით მაყურებლის რეპლიკა მინდა წავეკითხო ნიკოლოს ცხადაძე დაწერა რამდენიმე კომენტარი და ერთ-ერთ წავეკითხავ როგორც ჩანს გახარეს მხარდამჭერი არის ან არ ვიცი თუ ვიცი გახარეს პარტია ერთადერთია ვინც სისტემურ ცვლილებებს თავაზობს ხალხსო ჰაერზე მილიონებს და ტყუილებს კი არ პირდება რეალურ სპირდება რაც არის შესაძლებელი და არა ბიზნესავი და ნაცნობი ძება ყველანაირი პროგრამა აქვს და საქმით იციან როგორ გააკეთოთ თუ ვინ სხვა ინტერესს წაიკითხავთ არ დამამთავრებინეთ და მიხვდებით რომ გვაცნობენ წაიკითხა აქ წაიკითხავენ და ნახავენ ქვეყანა როგორ უნდა შეიძლება რეფორმებითო და აქვს ჩახსებული გარკვეული ლინკი, ხო, ძალიან საინტერესო ჩვენება. აი მსგავსი კომენტარი. იცით რა არის, ძალიან ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული ვის პროგრამას წაიკითხავ და რატო უნდა წაიკითხო იმ ვიღაცის პროგრამა. აქ არ არის პროგრამა, მე არ მინახავს პროგრამას, სადაც წერია მოვალ და ყუვალდით თავს გაგიჭეჭკავ. ყველგან წერია რომ მოვალ და კამფეტებს გაგიჭეჭკავ. ნუ ამაზეა ხვდები და რაღაცა აქვს რა, ფაქტია რომ რაღაცა აქვს. ანუ რატიული პარლამენტი არ შეძგება იმ დღემდე, სანამ რაბალ პარტიული არ იქნება.
ori ძირითადი პარტია რომელიც ეხლა სხვა არის რაღაცა მეტანკლება თუ რაღაც პარტიული კი არის ანუ მე ორი სიტყვა რომელ საკანონმდებლო ინიციატივებზია საუბარი და რომელ პროექტების განხორციელებაზია საუბარი როცა ადამიანის ძირითადი უფლებები რაც არის იმას იმასთან მიდის გავალებით ბრძოლა ან ჩვენ უნდა ვაშენოთ ქვეყანა როცა ადამიანის უფლებებს უბრალოდ შენ მომხრებს აშინებე შენ შიბარებს პოლიცია იმას შობა რა ქვია ცდილობს რომ გადმოიბიროს შენ მომხრებს ნახეთ ხო იქ რამდენი ის არა მე რომ თადონ რომ გადამიბირო ჩვენ ვერ გადამიბირებთ ხა ჩვენ ადამიანებს მორალს ვერ შეუმცვლელთ არა ჩვენ როცა ძირითადი უფლებებისთვის გვიწევს ბრძოლა რომ მაგალითად ჩვენ სასამართლო არ გვაქვს დღეს იქ რა ქვია რაღაც იმის ინსტიტუტს ანგრევს პრეზიდენტს მე რომ ვიყო მაგალითად რომელიმე ან ოცნების ან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი აუცილებლად გეტყვით იცით რას გეტყვით ძალიან დიდხანს იყო ჩვენში რომ ვთქვათ თუ გავიჯვალისწინებთ ჩვენთან პრემიერები რა ტემპებით იცლებოდნენ არ შეგახსენებთ რომ გახარია ერთი წელიწადი და ცხრა თვე იყო და კი ბატონო არა მე ხელისუფლებაში რამდენი იყო ამას ხოლეს და მიესმლებოდა იმ ერთადერთთან და განუმეორებელთან და უკვირდებით აი 2020 წელს ამოვიდა გახარია საქართველოს ყველა აი ევროკავშირთან მიმართებაში ავიღოთ ხო 2020 წლამდე საქართველო იყო ლიდერი ხო და ვისი დამსახურება გონია თქვენ რაც არეულობები ხდება რაც აგარეულობა პოლიტიკაში არა არა ერთი წამი ერთი წამი თუ შეიძლება და ეს სისტემა ერთი წამი თუ შეიძლება დაუკვირდეთ რა 2020 წლის მერე რაც ჩავარდნები აქ საგარეო პოლიტიკის კუთხით საშინაო პოლიტიკის კუთხით სასამართლოსთან მიმართებაში ამ ყველაფერს სწორედ გახარია და მისი გუნდი აჩერებდა შიგნით და მინისტრი რო იყო და მარაზმატული სრულიად ამაზრზენი პროექტები რო იყო და კაცმა არ იცის ვისთან მიდიოდა ფული რაღაცა გარკვეული პროექტებიდან და მე ეს ფული საფქრებოდა და მონიტორინგი რო არ ტარდებოდა როგორ გეკადრებათ როგორ გეკადრებათ აი კი ბატონო აი სიამოვნები ხოლმე მე მეკითხვით ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენ ერთი წამით დავასრულეთ რა ერთი წამი აი გახარიაცი არ არის საუბარი თემა არ არის ლაპარაკი სისტემის ნაწილი იყო ეს აქ ნახეთ რაზეა საუბარი აი მე ფოსტაში მუშაობდი მაშინ აი მალეო ჩემი პროექტია ელექტრონული ინდექსაცია გავაკეთე და მაშინ ფოსტაში მუშაობდით როგორც კი დაინიშნა ანუ არც ერთი ყველა მიმდინარე პროექტებიც კი რაც ჰქონდა ყველა არსებულ პროექტებს აუდიტი ჩაუტა და არც ერთი თეთრის აი რაღაც ახალი პროექტები ქონდა აუდიტის სამსახურმა დადო მე არ მინდა კონკრეტულად დავასახელო ის პროექტი რომელზეც არის ლაპარაკი არა უპასუხისგებლობა იქნება მაგრამ და ძალიან ცოტა ხანი იყოს ფოთაშორის გიორგი აუდიტის სამსახურმა კარგი ახლა ძალიან გადავავიწროვეთ ძალიან ბევრი ქაოსი იყო ერთ-ერთ პროექტში კი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გიორგი ამბობდა რაღაცაზე შევატყვეთ ყველაზე ესეთი აქტიური განვითარების პერიოდში გახარია იყო ეკონომიკის მინისტრი კარგი აღარ გვინდა გახარიას თქვა მეთქოთ ზუსტად ვიცით რომ მე ზუსტად ვიცი რომ სისტემური ინსტრუმენტები არსებობდა და ძალიან აი ისეთი კონტროლი იყო ეკონომიკის სამინისტროში ნებისმიერ პროექტზე ნებისმიერ ფინანს გამოკვლევა დაწყებულ პროექტებზე მიდიოდა სრული აუდიტი და ვერ დაგეთახმებით იმიტომ რომ მონაწილეობა ამის მე რაღაცა ვიცი ირაკლი მე მგონი არ გეცხინება მაგრამ უნდა ვთქვა როდესაც პოლიტიკოსი ლიდერი როგორც პროგრესი ასევე ასე ვთქვა დაშვებული პროგრესი არ თანამშრომლობს მედიასთან როდესაც პოლიტიკური ძალის ლიდერი ა იმას არ აქვს დიდი მომავალი. საწენად არ არის. არა, არ თამაშობს. არა, არ თამაშობს, არ თამაშობს მედიასთან არ ჩანს. არის დამალული, დაფარული და რაღაცა გაუგებრად ისევა და იქ 20 ლარი შეიძლება. ნუ და როგორ გავაცნობიათო? ეს არავის შეიძლება. ფურცელი რა. რატო? აი, ანუ თქვენ არ მიგაჩნიათ რა მეც არ მიმაჩნია სხვათაშორის. გეგა, ესე არ უმეტესობა ქართულ პოტენციალი აქვს მოთქვათ მომავლის პოლიტიკოსს. აქ აბსოლუტურად არ სწორად დაგეგმება. ესეში ახლა პროცენტი არის. საკუმარო მე არ ყოფილი. ორ ბუმბერას შორის, რომელსაც თავისი მედიები ძალიან ბევრი მილიარდები გააჭდიათ ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან, რომელიც ჭამს მედია, ესე ვთქვა, სივრცეს, პოლიტიკას, ყველაფერს. ამ ნაწილში ამ პარტიამ აიღო მესამე ადგილზე გავიდა და როგორ არის გადაშლილი. ეგრევე გამოდის ნაციონალური მოძრაობა. ანუ მათ ეთერში დრო დათმობილი აქვს აბსოლუტურად. ანუ რა არის ესე რა შესაძლებელია? ანუ თავისი მედიები აქვს რა. თავისი მედიების გარდა თავისი აქეთ იგიცაც როცა მიწვევებია ყოველთვის თანაბრად უთმობენ დროს. ანუ ეს რა ხდება? მე რატო ვიძახი რა? ორ პოლუსური სანამ იქნება. ეხა ბევრი პარტია არისო. აი მე ჩამოგიწვით ნაციონალური მოძრაობის პარტიებს მაგალითად.
აღმაშენებელი ვაშაძე ვაშაძე ბოკერია რომელიც ნუ ჯაფარი ჯაფარიძე ჯაფარიძე და აძლევა დაშლილი რა არა კი არ განიხილებენ ეს არის ნაცები არის ერთი პარტია რომელიც დაიშ აი რა გწოცავენ ეს ხო მიამიტური დამოკიდებული არა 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 რა არა ბევრი განსხვავებული არა არა ნაცებზე გწოცავენ არა იდეა ერთია რა ნაცები არის გწოცავენ ვერ იყოფენ რაღაცას სხვანაირად პარტიაში არის ხოცება ან ადგილს ვერ იყოფენ ან ფულს ვერ იყოფენ ან რაღაცას ვერ სვანერ პარტიაში კონფლიქტი არ ხდება. თუ ყველაფერს იყოს, ყველაფერი კარგად. ხო, ნუ ძირითადი ხდება. ანუ ხო, ნუ ვეღაცას უნდა პირველობა, ვეღაცას უნდა მეორე ადგილი. როგორ წესი? ასე იშლება პარტია. ნუ აქედანაც ჩვენ ახლა ვხედავთ ოთხეული გამოიყო მანამდე გახარია გამო. ანუ ოცნებიდანაც გამოდის ხალხი და ქმნის. ხო, მაგრამ ეს ბუნებრივი პროცესია, მან არაფერი არ არის. ხო, მე ნუ ოთხეულს მე მგონი არ უნდა ცოტა სხვა მე მგონი ოცნების პარტიის რომელსაც ეცრებიან სხვა სხვა თემა. თვითონაც ღია ცოტა გადაგებენ საერთოდ. ხო ხტები ჩვენ ვერ ხტებით ეხა მაინც ორი ძალა რომელიც არც ერთმა პარტიამ არ არის საზოგადოებას ახალი სახე როგორც გვითხრეს და როგორც გვიბრძანეს ახალი პარტია და ახალი სახე იყო წარმოქმნილი ყველა ახალი სახეები იყო თითქოსო შიგნით თანამდებობაზე მყოფი ადამიანები მაგრამ როგორც პოლიტიკოსები კი ბატონო ახლები არიან თუ სხვა რაღაცა ძალიან განსხვავებული ანუ ხალხი რომ სახეებითაც დაიხურა რა არა პრეზიდენტი 50 წელია ვიღაცას ელოდება ქვეყანას ვიღაცა ყველა არავინ არ ყოა ჩვენ დღეს ხოლმე ეხლა ეს ჩვენი ცხოვრება ეს არის სიშულე ჩვენ ახალ ახალ რეალობას უნდა გავუსწოროთ თვალი რაც ნიშნავს მოხდა საკრებულოებში ჩვენ მივიღეთ საკრებულოები სადაც რამდენ ქალაქებში სადაც არც ნაციონალურ მოძრაობას არც ოცნებას ესე ვთქვა ერთ პიროვნული ძალაუფლება არ გააჩნდა და ყველა თემა თუ მნიშვნელოვანია ესე ვთქვა იმ კონკრეტული ადგილობრივი თვითმართველობისთვის ესე ვთქვა არტყავენ ბეჭდებს თანხდებიან და შეთანხმების შემდეგ კონკრეტული საკითხები გადის საკრებულოებში ჩვენ აბსოლუტურად სხვა რეალობა გვექნება 2020 ზუსტად ეს რეალობა დაგვიდგება პარლამენტში ესე იგი იმიტომ რომ ვერც ერთი ვერც ქართული ოცნება ვერც ნაციონალური მოძრაობა ვერ დააკომპლექტებს თავრობას ანუ კოლაბორაცია უნდა მოხდეს კოალიცია ხო მოუწევს ვიღაცეებთან ანუ ჩვენი მთავარი მიზანი არის საზოგადოება დაინახოს ამის მნიშვნელობა და ამის საჭიროება რომ ერთ პიროვნული ძალაუფლება არ ქონდეს არც ერთს და არც მეორეს ხო და აი აქ ჩვენ უნდა დავინახოთ ის რომ ერთი ძალაც და მეორე ძალაც უკან ამისკენ მიდის რომ რაც შეიძლება თვითონ შეინარჩუნონ ეს ძალაუფლება მაგრამ წარმოუდგენელი და ჩვენ ახალ რეალობაში რომ დავდგებით აი მაშინ როგორ ავაშენეთ ამ ქვეყანას როგორ არ უნდა იყოს რყევები ჩემი აზრით სახელმწიფოებრივად და როგორ ვიდგეთ აი როცა ვიძახით პარტიული იბათო და რაც თავარია არა 10 პარტია ყველა პარტია ნაციონალური მოძრაობიდან მოყოლებული ხო აი ჩვენ საჯარო მოხელეებზე როცა ვსაუბრობთ საქართველოს არ ყავს საჯარო მოხელეები საქართველოს ყავს პარტიული აქტივი რომელიც ყოველ 8 წელში იცვლება აი დაუშულმა რა თქვა პრობლემა რომ აი გააყიდა რომ არ გააგზელაო ჩვენი რეფორმებიო რატო არ გააგზელა? იმიტომ რომ იმას თავისი ის უნდა რა ქვია, თავისი პროექტების გატარა ღარიბაშოს, ხო? და ქვეყანა აქედან გამომდინარე, ჩემ და შენ როცა აპოლიტიკური საჯარო მოხელეების არმიას შექმნი, რომელიც არ იქნება დამოკიდებული და არ შეიცვლება არც ერთი ხელისუფლების დროს, მაშინ დაიწყებთ განვითარება ჩვენ. ანუ ჩვენ უნდა გვყავდეს ბირთვი, რომელიც არასდროს არ შეიცვლება და ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ესეთი საჯარო მოხელეები გვყავდეს. არა მაგ საუბარი მინისტრებზე, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ნახეთ რა უნდა გითხრათ. ეხლა ეგრო წახვიდეთ მაგალითად რომელიმე სოფელში და სადმე ამაზე ელაპარაკოთ, ხა ბატონმა გეგამ როგორც თქვა, ზუსტად იგივე რეაქცია იქნება. ანუ ესენი საჯარო მოხელეები, სისტემა, ჩინოვნიკური აპარატები, ეს არ არის ის რაც ხალხს მოუთხრა. ხო, ხო. აი ამას გეუბნება. არა, მე შეიძლება ერთი ლაშადიაროვი შემოგვიერთდება. ერთი მასწავლეთ და კი და ლაშას შემოგვიყვან, კი ბატონო. ანუ რისი თქმა მინდა, იცით ქართველი ხალხი სანამ არ იგრძნობს მეთქი თავს ამ ქვეყნის ბატონ პატრონად, მანამდე სანამ ჩვენ დაგვეჭას ხარჯი აზრულებს თავობები. აი რაში რა უნდა მოხდეს რომ ეგ იგრძნობს? ის არის ეს ზღაპარი, მაგრამ მე გეუბნები იმას რომ საქართველოში ქართველი ხალხი სანამ აი ესე გამო ხალხის მოთხოვნა სანამ ხალხი ასე პროგრამები და ლამაზი ხალხის მოთხოვნა რა ძალიან დაიღალა პროგრამები ევროპაში შესვლა ერთა დაჟდომა არ მაინტერესებს სისულელია ეს ყველაფერი ხალხს არ აინტერესებს აი ჩატარ როგორ ჩაით ის
ისე გაბეროთ ხალხი? არა, არა დიდით, თქვენ საუბრობთ ახლა. თქვენ საუბრობთ, როგორ არ საუბრობთ, გამოდიხარ და აბოლებთ ხალხს, ესე იგი აღარ შეიძლება. დაიღალა ქართული ხალხი ამ შესრულების მოსმენით რა. არ აღარ უნდა ქართულ ხალხს ამ რაღაცების მოსმენა. ქართული ხალხი ჟღერადობაც კი ისეთი აქვს, უკვე რო აი ლიბერალურად ეგრე ჟღერ, ძალიან ეგრე ჟღერ. არა, რატო აი მაგალითად ახლა აპოლიტიკური საჯარო მოხელე არ ჭირდება ხალხს? როგორ არ ვიცი, ძალიან ძვი. აპოლიტიკური საჯარო მოხელე არ ჭირდება თქვენი არ აბსოლუტურად. ეგ არის გვაკუთხედი, მაგის გარეშე ყოველთვის გვექნება წყვეტა შენებლობის და ყოველთვის ახალი ადგილიდან დაიწყებს ქვეყნის შენება. ზუსტად მაგაში არის ხალხის ძალაუფლების პრობლემა, რომ აპოლიტიკური საჯარო მოხელეები და უნდა ხალხმა უნდა დანიშნოს. ის როცაკი შედა საჯარო მოხელე გეყოლება აპოლიტიკური ის არის დაკვეთას პიაღაში ასრულებს. ამაზე საუბრობ ზუსტად. სტრატეგი აღმაშენებელი ლაშქრია რომ შემოგვიერთდება. სტრატეგიებით კი არ უნდა დაგვერთ ამ საუბარს. როგორ გინდათ ეს მოშალო? ეგ უნდა მოიშალოს რაღაც სისტემით. ის უნდა მოშალოს, როდესაც მოხელე იყიდის ვიღაცას ფულს. შემოიყვანეთ ლაშა. აუცილებლად მე არ უნდა იყოს. ვიცით რომ არ უნდა იყოს, ძალიან ცუდია, მაგრამ რო ხდება? ლაშა დიაროვი შემოგვიერთდა. ლაშა მოგესალმებით. დიდი მადლობა ხარ ჩვენთან ერთად. მოკლედ ხარ პოლემიკა. მოგესალმებით, მივესალმები სტუმრებს და მაყურებელს. ლაშა, ჩვენ საუბრობთ თემაზე, აი გუშინდელი თემიდან დავიწყეთ და რა ვიცი, გადავედით მე უკვე პარტიებზე და გადავედით ქვეყანაში. რა უნდა ქართველ ხალხს რეალურად პარტიებს რა სწოვენ და ასე შემდეგ. თუმცა და რაღაცის მანიშნებელია. ანუ ჩართვა და პოლიტიკა ერთად გამოდის გახლავთ. აი სტუდიაზე გამოისმენთ. აქედან დავიწყეთ საუბარი და ეხა სტუდიაც იცინის. რატო იცინის ყველაფერზე ქართველი ხალხი? გავიჟდით და იჟები ვარ და არა ვარ. ანუ გუშინდელი ტერორისტული აქტიდან დავიწყეთ, ეხა რომ მიგახვედროთ რას გეუბნები. მივხვდი რაზეც. და იმაზე მიდიოდა გუში დანა ჩანგლით კი არ არის ბიჭო მოსული და საჭმელად კი არ მოსულა. მაგრამ მე ლიმონადს იყოდა. მე ლიმონადს იყოდეს და და გამაგები რა ქვეყანაში ვარ. ან ეს სასაცილოა თუ არა? იუმორისტული ნიუანსები იყო ნამდვილად. საერთოდ როგორ ჩანს ჩვენი საზოგადოებისთვის თანდევია განსაკუთრებით ქუთაისისთვის და ნამდვილად ბევრმა გაიცინა კიდეც და ბევრი გაამხიარულა კიდევაც ძალიან გულზე თუმცა პამფლეტა რო შევხედოთ სამწუხაროა რომ სიტუაცია კრიმინალის თვალსაზრისით არის ძალიან გაუარესებული ქვეყანაში და ყველაზე დიდი პრობლემა რა თქმა უნდა ხალხი არის ჟიერი სოციალური პრობლემები ეს არის გაჭირვება ადამიანებმა არ იციან ფაქტობრივად უკვე რითი ირჩინონ თავი იმიტომ რომ ხელფასი არ იმატებს ინფლაცია იზრდება სამუშაო ადგილები არ იქმნება ხოლო ფასები გადასახადები ფასები პირველად მოხმარების საგნებზე საჭმელზე ელექტროენერგიაზე ყველაფერს აბსოლუტურად იზრდება დამპირობებში როდესაც ხელფასები არ მატულობს და ფასები იზრდება რა თქმა უნდა ადამიანების ცხოვრება უარესდება ეს იწევს საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა კრიმინალის ზრდასაც და იმ სიტუაციამდე მისვლასაც რა სიტუაციაზე წვართ ჩვენ მისულეთ სამწუხაროა რომ დღეს არათუ არის იცინი ამ სტუდიაში. რა გავაკეთე? დავდგა ჩამოვარი და ვილაპარაკოთ ხელოვნებას. გუშინდელთან დაკავშირებით აღარ თავდება სიცილი. არ მესმის ის ამ მაკაო. გუშინდელზე გვეცინება, გუშინდელზე როგორ იცინება? ო, გუშინდელი, კი, მესმის ეს გარკვეულწილად ხიარულ კონტექსტში გაიარა ამ ყველაფერმა, თუმცა საბოლოო ჯამში. თუმცა ეს ტერორისტული აქტი იყო, ლაშა, ხო ესეა და აი. ხო, ამას გეუბნებით, საბოლოო ჯამში ეს იყო კრიმინალი. რომელიც გამოწეული არის უკიდურესი გაჭირვებით მატებ ეხლა კონკრეტულ შემთხვევაზე არ მაქვს აქ საუბარი საბოლოო ჯამში ხო ფონი რაღაც გამართლებასავი ჯერს მომატებულია ეს ყველაფერი ერთის მტრი ერთის გამართლება ანუ კი არა ამართლებს მაგრამ გამარობაში შევიდა ეს ადამიანის ბუნების ნაწილია რამ გამოიწვია კრიმინალის მომატება ერთის მტრი ეს გამოწეული არის იმით რომ ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა არის ძალიან ძიმე და მეორე მხრივ ეს გამოწეულია იმით რომ სამწუხაროდ ხელისუფლების დამოკიდებულება კრიმინალისადმი არ არის ისეთი როგორც უნდა იყოს. გეთავსებით სასწაულები. არა მარტო კრიმინალის, არამედ კანონის აღსრულებელსთან დაკავშირებული. კი, რა თქმა უნდა. გეთავსებით. კანონს არ აღასრულებენ სათანადოდ და ამიტომაც კრიმინალი და რატომ იცით? მე გეტყვით, ამაზე პასუხი მაქვს. მურუსიძე, მურუსიძე. მოიცა თქვა. იმიტომ
იმიტომ რომ კრიმინალებს ხელისუფლება იყენებს სათავისოდ, როცა ჭირდება არჩევნებზე. Და ეს გოგაშვილის ბოლო დროიდანვე განცხადებებმაც გამოააშკარავა. აი ეს არის თავარი პრობლემა, ერთი ის რომ კრიმინალს სასათურე პირობებს უქმნიან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე არჩევნებში გამოიყონონ და მეორე, იმიტომ რომ სოციალური მდგომარეობა საგრძნობლად არის გაუარესებული და ხალხს სამწუხაროდ აი ამ მდგომარეობამდე მისული რომ საჭვლის ფული აღარ აქვს, წამლის ფული აღარ აქვს, ზოგი მექსიკის გავლით გადადის ამერიკაში, წარმოიდგინეთ, ქონდა შემთხვევები, როდესაც ხალხი მაგრა გარბის. მაგრა გარბის. ფეების ბავშვთან ერთად. ხუთი დღე, მაგალითად. და ლაპარაკობს და ჩართვით არის და რთულია მისთვის აი ესე. გატარებული ქონდა ხუთი დღე მექსიკა ამერიკის საზღვარზე, რომ როგორმე შეეღწია ამერიკაში, აი აქამდე მიდის ხალხი რომ 100,000-ობით ადამიანია უკვე მაგის წას. კი, კი. და ამ ყველაფრის ფონზე, ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც საქართველოს მოქალაქეები უკიდურესი გაჭირვების გამო პოლიციელები, ხალხო საჯარო მოხელეები გარბიან ქვეყნიდან მექსიკის გავლით ამერიკაში, ამ ფონზე 1,000-ობით რუსეთის მოქალაქე ჩამოდის ქვეყანაში, 1,000-ობით და ეს არის ოფიციალური მონაცემი და ისინი მკვიდრდებიან აქ, არეგისტრირებენ ბიზნესებს, იძულებენ უძრავ-მოძრავ ქონებას. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ტრულად განწყობილი სახელმწიფოს მოქალაქეების ტურისტული შემოსვლა. ეს არის ფაქტობრივად მათი აქ ჩამოსახლება, რაც აბოლოჯანს მოხდა სოციალურ. ეს არის ანექსია, ხომ მოუნდება, ვლადიმერ პუტინს მოუნდება მოქალაქეების დაცვა სოჭაში ნაციონალიზმისგან. Da, ce gaprau ai zan cargi ragas. Socha, rogor gaxta ert gamis. Milioni ojaki chamoasane. Magram rusi da da gaxta rusi. Rogor tiupti metakhvebian, kho asia. Absoluturad getakhvebian. Diakh, diakh getakhvebian nam. Kho asia ki tulia ekhla am sakitshi ar daetakhmo. Tundats oponents, tundats ragas utkhit gansvoebuli azis kone adamians, imtoro es faktia. Me rotsa Ukrainashi viqavi, maka ik ჩემი თვალით ვნახე რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც 2014 წლის მერე ჩამოვიდნენ უკრაინაში და ცხოვრობდნენ რუსეთის პასპორტების მქონე ადამიანები, როგორ ეხმარებოდნენ რუსულ უშიშროებას, როგორ ნიშნავდნენ კონკრეტულ ადგილებს, კონკრეტულ ლოკაციებს, რომელიც შემდგომ უნდა დაებომბა რუსულ ავიაციას, როგორ აწვდიდნენ მონაცემებს რუსეთის უშიშროებას, 1,000-ობით ადამიანი დააკავეს. საშინელებას ყვება. ხო და ეს ხალხი ყველაზე ვერ იცი, მაგას შეიძლება ვიღაცა მართლაც რეჟიმს გამოექცა და მართლაც იქ ანუ ვიღაცა ტურისტია გამოექცა, მაგრამ ო აი არის შეიძლება 10% შემოსულის. ესე ერთი ხელის მოსვლის უყველა შემოშება, როცა ქვეყნის 20% ოკუპირებული აქვს რუსეთს და როცა ესეთი მძიმე სიტუაციაშია სახელმწიფო, ესე 300,000 რუსის ასე შემოშება და დასახლება ქვეყანაში არის უზარმაზარი საფრთხის შემცველი და ეს უკრაინის მაგალითმა გვაჩვენა. ჩვენ უკვე რანა ჰიპოთეტიკურ რამეს კი არ ვლაპარაკობ მე. ეს ფაქტებია, რომ როგორ ეხმარებოდა რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც მანამდე ჩამოვიდნენ უკრაინაში და კიევში, როგორ ეხმარებოდნენ მონაცემების გადაცემით აი ამ რუსულ აგრესიას, როგორ ეხმარებოდნენ შპიონაჟით, დივერსიული აქტების ჩადენით კიევში, პირდაპირ ქუჩებში ესვნენ პოლიციელებს და მოქალაქეებს, აი ეს ადამიანები. მე ბევრი დააკავეს და ამის ამსახველი კადრებიც არის და ამის ამსახველი დოკუმენტაციაც არის, შეგვიძლია გამოვითხოვოთ და ვნახოთ რა გააკეთა რუსეთის მოქალაქეებმა უკრაინაში და როგორ დაეხმარნენ სამწუხაროდ რუსულ ჯარს და იგივე საფრთხის წინაშე შეიძლება ჩვენც დაგვაყენოს. იმედი მაქვს და არ დავდგები რა თუ შეიძლება ზურგში დანაშ დაგვარტყავს, მაგრამ იქნება ეს ხალხი. და ამიტომ მე საფრთხეს აქედან გამომდინარე ხედავ, განა 100% ყველაზე კი არ ვამბობ, რომ რადგან რუსია ლაშა, თქვენ გახსოვთ, მე ამაზე არაერთი გადაცემა გავაკეთე, მე მგონი თქვენ სიღებდით მონაწილეობას, გირჩი ნამდვილად მახსოვს, ისინი ამბობდნენ, რომ როგორ შეიძლება 21 საუკუნეში ვსაუბრობთ ადამიანის უფლებებზე, მის დაცვაზე და არ გაუღოთ კარი და არ შემოუშვათ ადამიანებს, რომლებიც გამოექცნენ დაუშვათ რეჟიმს და ასე შემდეგ. კი არ მაქვს პრობლემა იმის გამო, რომ წითელი პასპორტი აქვს, ამის გამო არ მაქვს მათთან პრობლემა. მე უბრალოდ ვამბობ, რომ უნდა მოწმდებოდეს შესაბამისად თითოეული ადამიანი. რაღაც გარკვეული სავიზო რეჟიმი უნდა მუშაობდეს. ესე მარტივად არ შეიძლება, ხომ ტრის მოქალაქე 300,000-დან 300,000-ში შემოიყვანოს და არ გაანადგუროს.
კიდე იცინია სტუდიაში, რატო იცინია? აი ერთი რაღაც მინდა უთხრა. აი ირაკლის უნდა რეპლიკა, ირაკლი წოლაიას ლაშა. დღეს პუტინმა დილით მობილიზება გამოაცხადა და კი ბატონო და ფაქტიურად საფრთხე 1-2-ად გაიზარდა რომ ორჯერ მეტი ხალხი შემოვიდეს და ეგრე იქნება. დღეს კობახიძე, დღეს კობახიძე გამოვიდა და უთქვა რომ არავითარ იმას რა ქვია სავიზო რეჟიმზე საუბარიც არ შეიძლება იყოს და მინდა მიუმართო რომ პუტინი ძალიან გაბრაზდება და ომი გიდათ ბატონო. აი, ჩვენ ვუბრობთ. ეს მომიგონეთ უბრალოდ სახალხო ვერ ვამბობს. პუტინს მაგავი იმესტობრებს საზღვარზე. პუტინი აიც არ გააბრაზო და ეხა მაიც შემოიღონ ეს სავიზო რეჟიმი და რუსები გააჩერო, თორე გაგვიბრაზდება პუტინი თუ წამოვიდა ყველა აქ რუსეთში ვირ დასაიყვას მე. უბრალოდ ირაკის ბრალია ხო და ჩემზე აღარ გაბრაზდება. რეალურად მაგა ძალიან დიახ, დიახ. ხელისუფლების ეს დამოკიდებულება, აი მე მგონი ყველა ვამჩნევთ ამას. დარწმუნებული ვარ მათი მომხრეებიც კი ამჩნევენ ამას, რომ ნელ-ნელა წითელ ხაზებს კვეთენ. ჩვენ ეს რა იდიოტობა თქვა კობახიძე. ისო რა ქვია? უკრაინაში ომიო და შეადარა აფხაზეთთან, აფხაზეთთან ქართველთა ომს. ამას ხო მოღალატის გარდა არავისი პიშხამიანი ბაგიდან ეს არ ამოვა. ხო, ეგ როგორ უნდა თქვას ადამიანმა საქართველოს შვილმა? სამაგერო კონსტიტუცია იცის. საგაძი რა არის მოღალატე თორემ. ლაშას მეცეთ საშუალება მე გთხოვთ დაემშვიდობები და შემდეგ გავეთანხმე უბრალოდ. კობახიძემ თქვა გეგავარ ხვედელიძემ და კობახიძემ. გეგახვედელიძე საუბრობ და კი ბატონო, ხო და ამას გეუბნებით რომ სამწუხაროდ აი ეს 4-ეულის გამოსვლების და ღიად თავდასხმა ამერიკაზე და ამერიკის ერთ-ერთი თავდასხმა თქვენ წყვეცით რომ ამერიკაზე თავდასხმა ამას ორი აზრი ვარ არსებობს ამაში ხო ყველა დარწმუნებული ვართ და ისიც არ არის შემთხვევითი რომ ეს 4 ქართული ოცნების დეპუტატი რომელიც მათთან ერთად ყველა შეხვედრაზე დადის და მე აღმოჩნდება რომ თურმე არა კაცო ეს პარტიული კი არისო ისე უბრალოდ შევიკრიბეთო აი ამ ხალხის მიერ ესე ღია თავდასხმა ამერიკაზე შემთხვევითი არ არის დამერწმუნეთ, ეს ხალხი აკეთებს რუსულ საქმეს და ეს უკვე დღითი დღე ჩანს და ხედავთ ამას ხელისუფლება თამაში ხელისუფლება რო თუდია ყველა ვიცით ეხლა მნიშვნელოვანია როგორ შევცვალოთ და როგორ იყოს ესე თქო კოალიციური თავრობა რომელიც ეს არის ორმაგი თამაში რუსებს ვერ თამაშებით რომ რუსები გვიყვარს ამერიკელებს რომ ამერიკელები გვიყვარს რეალურად არავინ არ გვიყვარს თავი და რომ გადავარჩინოთ ჩვენი თავიც არ გვიყვარს ჩვენი თავი არ გვიყვარს ზუსტად ეგრე რო ვიქცევ ოჰო ვიცინით ყველაფერზე ვიცი. ვინ ვის ეთამაშება არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტრატეგიულ პარტნიორთან იმ ტონალობაში საუბარი, რა ტონალობაში დღეს ქართული ოცნება საუბრობს, არის დამღუპველი. ეგ იცით რას გამოიწვევს, მეგობრებო? გამოიწვევს ერთადერთ რამეს, რომ ჩვენ დავრჩებით მარტო რუსეთის პირისპირ და უბრალოდ სხვა გზას აღარ გვიტოვებენ. ფარდის აქეთ რჩებით რუსეთთან. ეგ არ მოხდება. ნეიტრალიტეტის დაკარგვით დასრულებას. ისე გავაკეთე. ნეიტრალიტეტი ხალხო. ჩაგცხებენ, ჩაგკეთს. კარგი, ლაშა, თუ გსურთ რამე დაამატოთ, მოგისმენთ და დაგეხმაროთ. კი ბატონო, მე ერთადერთ რამეს ვიტყვი. დასკვნის სახით. თავი პრობლემას, ეხლა მე მესმის, ჩვენ ვისაუბრეთ საჯარო მოხელეების პრობლემაზე, ვისაუბრეთ დაბალ ხელფასებზე, მომატებულ ფასებზე, ყველაფერზე, მაგრამ ამას ყველაფერს კიდევ გადაიტანს ადამიანი, მაგრამ თავი პრობლემა ჩემი აზრით ის არის, რომ ჩვენ სუვერენიტეტს ნელ-ნელა საფრთხე ექნება, სამწუხაროდ ჩვენ უკვე ღიად გადავდივართ რუსეთის, ასე ვთქვათ, ხარდაჭერის პოლიტიკაზე, ჩვენ რა გულისხმობთ ხელისუფლებას, რაც დამთავრდება ერთადერთი ან შევცვლით რუსულ ხელისუფლებას, ან არა და გავხდებით ბელორუსი. აი ეს არის ერთადერთი რაც ალტერნატივა გვექნება, დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და არ დაუშვებს ამ ქვეყნის ბელორუსიზაციას და როგორღაც მოახერხებთ რომ ამ ქვეყანას დაუბრუნებთ პროდასალურ რელსებზე. იმედი მაქვს. დანარჩენი უკვე პრენზია ხო არ იქნება, რა თქმა უნდა. ეგრე მარტივად არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა. იმედია. ძალიან დიდი, ამ იმედით გემშვიდობები. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად, ლაშა დიაროვი იყო ჩვენთან ერთად და სტრატეგია აღმაშენებელიდან. რაღაცა საპროტესტებს გიორგი გურგულია. არა, არა, ისმოდა აქედა. არა, ხო, არა. არა, ნუ ეხლა ეს არის თავარი რა არის, რა და ისტორიას გადავხედოთ. აი ორი წამი ვიტყვი რა, ისტორიას გადავხედოთ რა, რუსეთი ყოველთვის ცდილობდა შიდა ხრივ ჩვენ გაყופיლი ყოფილიყავით, ერთმანეთს სრულად დაპირისპირებული ყოფილიყავით. პოლარიზებული კი აფხაზეთი სულ პოლარიზებული და ყოველთვის როცა ესე ვთქვათ, ეს პოლარიზება ყველაზე მაქსიმუმს აღწევდა, მაშინ გვიტევდა
და გვიფხრობდა და ესე ვთქვათ მივხავდით თავისთან, ხო? ზუსტად ეხლა წმიდის ეს პროცესი. ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ერთობა, უნდა იყოს ერთი ისე ის ქვეშ გაერთიანება და ის საერთო მიზნები რაც გაგვაჭრია და ამის ხალხის იდეალები ახლა რასაც ვისმენთ, იმიტომ რომ სამყარო ძალიან შეიცვალა, ну, ტექნიკური პროგრესი ახალგაზრდებსა და ასაკოვან ადამიანებს შორის იმედენად არის გაწყვეტილი. აი მაგალითად, ჩემს ახალგაზრდობაში, ჩემ და დედაჩემის თაობაში შორის ესეთი წყვეტა არ იყო, როგორც ეხლა არის წყვეტა. ჩემს თაობასა და შვილების თაობაში შორის აბსოლუტურად განსხვავებულები არიან. სხვა მისწრაფება აქვს, თავისუფალი სამყარო შვილები არიან. მარგინალურად აღიქვა. მე არაფერი არ მეშლება. რატო არ? არა, შეიძლება მაგ ანუ ისე არ გეუბნებით, ეხა მე არაფერი მეშლება, მაგ კონტექსტში არ ვამბობ. ანუ აქ ჩემზე არ არის. არა, თქვენ იმ სიმპტომებს, რასაც იმ სიმპტომებს, სადაც ჩამოთვლით, გეთახვებით, მაგრამ განმაპირობებელ საკითხებს არ გეთახვებით, ანუ. მას შემდეგ, რაც დაივიწყა ქართულმა ხალხმა გამაერთიანებელი მთავარი ღერძი, რაც იყო ქრისტე, ისტორიულად ახლა სტრატეგია აღმაშენებელიო, მელაპარაკება. ახლა მე რომელი სტრატეგია აღმაშენებელი ესენი არიან კიდე, მაგას ვიყო. რა სტრატეგია აღმაშენებელი? კარგი. არა, რა სტრატეგია? აა, დავით აღმაშენებელი სტრატეგია იყო რუსუბნისით დაიწყო დავით აღმაშენებელი. დავით აღმაშენებლის სტრატეგია იყო ზეციური სასუფეველი. როცა თქვენ დაივიწყებთ ქრისტეს, როცა მელაპარაკებით ლიბერალიზმზე, როცა მელაპარაკებით. მე ვიკითხრათ მე, რომ მე. ხო და სწორება, სანამ სწორება ზეციურ სასუფეველზე და მოხდება. მე აღმოჩენილია ზეციურ სასუფეველზე სწორება. მაგაშია თქვენ თქვენი პრობლემა მანდიდან იწყება, რომ ზეციურ სასუფეველზე არ არის. ეს არის გენიალური ეგზისტენციალური მოდელი. ფანტასტიკური. სამშაროზე ლიბერალიზმი მაგონაა. აი, ეს გარდავიცვლები. შეიძლება საერთოდ სტიქზე და გამა ოჩოპ ინტერეს ხოხი გახსენით და იქისაუბრეთ მაგსაკეთებს ოჩოპ ინტერეს მაცა დამაცადეთ ადამიანო დამაცადეთ არა ოჩოპ ინტერეს ხოხი არა მე არ მოხდა დამაცადეთ პატრიოსებულო ცინიზმს მე არავის არ ვაპატიებ ამ პასუხს გაგცემ მე ფთის გლობას არ ვაპატიებ არა და მაშინ არ არის გეკითხება ჩემს პატიებას ძალიან დიდი არ თქვენ არ გეპატიებოთ ჩვენ პატიებას არა ხაურევთ უკვე ეხლა ფრაზები გერევა ფრაზები გერევათ ეხლა უკვე ამიტომ მოდით ეხლა ოჩოპ ინტერეს ხოხზე გაიტყვით მე ვაპარაკობ რომ ჩვენ გვაქვს ფანტასტიკური ფოლკლორი, რომელიც არ გაგვიცნია მთელი მსოფლიოსთვის. ჩვენ არ გვიჩვენებია ადამიანებისთვის. არა ჩვეულებრივი მითოსი გვაქვს. ჩვენ ვიცით ბერძნული მითოლოგია, სკანდინავიური მითოლოგია. ეს შეიძლება იყოს შესანიშნავად. ძალიან კარგია. თქვენთან არ ვლაპარაკობ ახლა მე. მე ვლაპარაკობ საზოგადოებასთან. ნახეთ, ეს ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია. გავაცნოთ, ბატონო. გავაცნოთ ეს იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან ჩამოდიან, ვაჩვენოთ რომ ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი, მაგრამ მაგ სხვა რამეზე. დანაველურები როგორც გოგო. ძალიან კარგია. ჩვენ ევროპაში ჩვენი კულტურით, ჩვენი ისტორიით უნდა შევიდეთ და ეს ანალიზის უნდა შევიტანოთ და ეს სისხლის შევიტანოთ ევროპაში ზუსტად ის ქრისტიანული თუ გაგყვართ და ქართველებიც არიციან ძალიან ბევრი რაღაცა მე ტურისტების მოზიდვასაც განაპირობ. ჩვენ არ გვაქვს იმდენი ღვინო, ჩვენ არ გვაქვს იმდენი პური. ჩვენ შეგვიძლია დიდარი ტურული ჰაბი. ხო, მაგრამ მე თქვენ ადამიან თახმეთ. ჩვენ გვაქვს უნიჭიერესი მუსიკოსები. შეხედეთ რა მდგომარეობაში არიან. უმძიმეს მდგომარეობაში არის, იმიტომ რომ კი, ფეხბურთელი აგი ყველანი გადარეულებიოთ ხუჯა ყარაცხელიაზე. რატო? იმიტომ რომ ნახეთ რა მხელ აჟიოტაჟი მოიტანა, რა მხელ ბედნიერების განცდა მოიტანა. გავიგებთ რომ მაგალითად რომელიღაცა ბიჭი ჰოლივუდის რომელიღაცა ფილმში სამწამიან ეპიზოდში იყო და ბედნიერები ვართ ვაზიერებ მანდარინებზე რა ამბები მაკოლაბერს აი ეს არის მნიშვნელოვანი საფუძველი ჭირდება. ანუ ისე იგი თქვენი კუთხიდან რასაც საუბრობთ, მესმიდა, ანუ ზედნა შენ საკითხში ყველაფერში გეთახვით. კულტურულ საკითხში, ფოლკლორულ საკითხში, იმასაც ვგრძნობ, რომ საკმაოდ დიდი ინტელექტი და გამოცდილება გაქვთ ამ კუთხე და გულწრფელად ვიზახი. და ვაფასებ თქვენს ამ ყველაფერს, თქვენ ცოდნას, თქვენ გამოცდილებას, თქვენს ინტელექტს. მაგრამ ზეციურ სამჯავშიც და გიდასტურებთ ამ კუთხით პატივისცემას. ნამდვილად უდავოთ აი ამბობ ამას, გულწრფელად რომ სხვანაირი წარმოდგენა არ შეიქმნა. მაგრამ ერთობა ჭირდება ყველა. ულებასთან დაკავშირებით, მაგრამ როდესაც საუბრობ სასופელზე, აქ არის აბსოლუტურად სხვა რამეზე საუბარი. ამბობს იესო ქრისტე, ნუ ამბობთ რასვათ, რა ჭამოთ ან რა შეიმოსოთ, არამედ ეძიეთ უპირველესად ღვთის სასופელი და სიმართლე მისი და ესე ყოველი შეგეცინოთ. ანუ აქ მე სხვა რამეზე, არა, მე სხვა რამეზე გესაუბრებით, ანუ საკითხავზე არ ვსაუბრობ, ანუ სხვა პრინციპზე გესაუბრებით, რომ მის ყველაფერო ჩვენ აქ მიწიერი კეთილდღეობა მოგვიგვარდეს, ორიენტირად უნდა დავისახოთ ღვთის სასופელი და მისი სიმართლე. ანუ ჩვენი მიწიერი კანონმდებლობა იქნება. ხო, მაგრამ ის არის. ნაბიჯები იქნება
anu sahamtipo, sahamtipo, herhemali, razet sunt alagod, aruna ebrzodes, sahamtipo aruna ebrzodes, aruna, sahamtipo aruna ebrzodes, aruna, eti n-am de gebodes sa supere. Tu sahamtipo politica ebrzuis. Absolut. Romeli, ai concretul atra ebrzuis. Antidiscriminatorul lui Alon Ișeza, e patriarh, cum arăt, sigata, ca moi smineta, m-am tundat ce s-a risa, cum arăt, si, te spășoli. Nu, ar fi mă codit Magdala și imi dai complimente, imi dai clar, mi-a rugat, gabrez. Martu, am dat, ar fi mă codit. Hoda, am dat, si, sa kit, ca e fiar, omel, sa kit. Ce națel, ce națel, pe ura mi-a ce udat. Hoda, param, tavar orientir, zai voc sa cela. Da, ce mi-a grămat, meni, tism tavar orientir, i-a cari sa supevel, dar ați ari misi, martele, tu ar gava sori. Mi-a și mi-a sa. Araperi, Ardalag, dacă are sarnișnăuș, Grumelic anoniu dar ჩვენ დღეს ვზეიმობთ ყოველწმინდა ღვთისმშობლის შობის დღეს. ხო, უკვე გადავიდა ნუ დღე. ხო, ყოველწმინდა ღვთისმშობლის შობის დღე და ეს არის ნიშანი იმისა, რატომ მიწილხვედრა ღვთისმშობელმა უფლის განგებით საქართველოს. ეს არის და დავით აღმაშენებელს. დავით აღმაშენებელს პატრიარქი ვინც იყო, მეორე კაცი იყო, ხო? ანუ მინისტრიც იყო პარალელურად. ხო, მინისტრიც იყო პარალელურად რეჟიმში, მაგრამ ამავდროულად, მართლა დიდებელი, ამავდროულად მუსულმანებს, ებრაელებს იმ ხელოვნებები ჰქონდა ზუსტად რამდენიც ქრისტიანებს. ეს იყო ადამიანის პატივის ცენა და ადამიანისადმი სიყვარულის ნაყოფი იყო. ქრისტიანობა იყო სიყვარულის რელიგია. ეს იყო სიყვარული იმ ადამიანების მიმართ. ხო, ანუ ადისკრიმინაციულ კანონზე გამაცხადა და იმიტომ გითხარი, ჩვენ რო ქრისტიანობა, ქრისტიანობას ის დაჩაქრო სიყვარულის საუბრობდა არც ერთ ეს ხმა. ადისკრიმინაციულ კანონზე პატრიარქს აქვს ძალიან კარგი განცხადება. აღმაშენებელზე ლაპარაკობთ, აღმაშენებელი თბილისში რომ შემოვიდა, 6 წელი იღებდა, შეელო დაერბია, რა თქმა უნდა. Ar da arbia. Ai mama tmavlebis shesakheba 22 kalonis agite ruisurblis zeglisebi da mere mesaure da aghmashenebis strategiaze katso. Ver mo ertad aghmashenebis strategia da qtisasupeveli da antidiskriminatsiuli kanoni romelshits genderuli identoba da is seksualuri orientatsia ari dakanonebuli. Ekha is ari tsalsakha eklesiis pozitsia da amaze patriarkma katolikos patriarkma tsalsakha ganxadeba gaaketa. Me ver davitsqeb ak populizms da ragatsa vigatsastan tavmoqorebit laparak. Tven tsagan da gifiksiret pironuli is damokidebuleba rat tvenma intelektma ase vtkvat. Momhibla, garcul aspectul și magram. Magram, rodisă sac meheba, ci canons, dar rodisă sac meheba, sasupel, dar rodisă sac meheba, mi simartele, sasupel, simartele, zano, sodui sa de mi compromis. Me vera zdrosuri, ne bi compromisul, sodui simart. Dacă groi, nu-i zgamă, rog, gogos, gogos, uhua. Aram, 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 aram,
Imperia Romelis არის მოსისხლე მტერი ხო თელმა ქვეყანა მოიცი და თანხმდებით თელი ქვეყანა თანხმდებით იმაზე რომ რუსეთი არის ჩვენი ოკუპანტი დამპყრობელი სახელმწიფო რომ ჩვენი არა რა სხვა რაღაცა ვსაუბრობ და ჩვენი დამოკიდებულება განსაზღვრული უნდა იყოს რუსეთის მიმართ როგორც ოკუპანტის მიმართ ამაზე ხო ყველა თანხმდებით დაიწყო ცალსახა აქსიომა მაგრამ რა შედგება იცით პრობლემა როდესაც გამოდიან ეს ეგრეთ წოდებული პროდასავლური ძალები და პროდასავლურობას მაჩეჩებენ Meri automaturile, prorusul Ligans, hobby, magala, ice, liberalism, simiti, liberalism, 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 Anu, ese gădămiane, bici seriozul atmiicneve ro, liberalismul are sodomia da gomoria da kide, ramzi ragatse. Sodomia da gomoria arari, da bade baș seria la sari se. Ho. Sodom gomoria. Ho. Da ragatse. Ho. Ho. Egal liberalismul, ki. Şegile. Da. U bolodroiz mi da mama ta da, ese ki martor mi de bili cutis metro li comenda tot, lui toki arhimandriti Rafael. Arhimandriti Rafael Karelnis el. Mehat Cristianovis tanamedroim teri. Joyce Sperber. Kargit ra, kargit ar arisi. Liberalizmi arisi martmajdeblobis tanamedroba. Kargit ra, mapatia tu krap. Modi tra, ar arisi sori ra. Tven ai liberalebis bralia ro dges prorusuma ganxobebma ase imzlao ra sakartvelos. Icit ra aris, aicit. Ai es es. Icit ara ara. Ega liberalizmi, liberalizmi tvebi. Ai amis bralia. Liberalizmma moçamla kartvelos. Tven adamians romelits ambos ro ari liberali eunebdo. Liberalizmi aris sodomia da gartvdileba. Pirapir aqenebs cheuretqobas. Tan ase agresiulat. Asia de. Artse ti adamiani. Me zalien garoze ar liberali. Tikis adamiani. Artser chemtkhveshi adamians romelits droshit midi sasupevlisken 21 saukuneshi. Ცოცხალი ორგანიზმით ჯერ კიდე და მიიჩნევს რომ ადამიანი რომელიც დაიბადა საკმარად დაიბადა ისეთად როგორადა დაიბადა და თვითონ არ გადაუხვედია და ტრაგედია მისთვის ცხოვრება და გაძლება აი ესეთ საზღარ სამყაროში ადამიანებს არ მიდე სასუფეველი კაცო ცოცხალი ხო და მაგაში აქვს ყველა პრობლემა რომ სასუფეველი არ გიდა ჩვენ გვინდა ღვთის სასუფეველი სადი ბატონო ღმერთს მოგვაცხოვროს მაგრამ თქვენ ვერასდროს მეტოს თქვენ ერთხელ ვერ გავუკეთეს ადამიანი მეტყვის არ მინდა სასუფეველი მე იმას არ ვამთავრებ ახლა არ მინდა ჯერ ცოცხალი ვარ ფარამეს გე გაძო რას ლაპარაკობთ ხო საერთოდ არ მინდა ახლა არ მინდა სასუფეველი ხო რა არც მე არ დომებია არც მე არ დომებია არა მე არ უცი ხა იქნება მომიწევა თუ ცხონდები თუ ცხონდები ეგრე დომებია ეგრე არა ბატონო გეგა კარგით რა არ შეიძლება აგრესიულები იყოს ადამიანების ღმერთის მიერ ის ადამიანები გაჭერი უბრალოდ ეხლა არ უნდა ეხლა არ მინდა ვერ მაგები აკრო კარგად იმასაც როგორც უნდა თავის დემო ცხოვრეს მე თქვენ ახლა შეურაცხყოფას მაყენებთ არა ეგრეა თქვენ დარწმუნებული ვარ ბევრი ადამიანი არ გინახავ ცხოვრება შეიძლება თუ ხუთი გყავდეთ ნანაკი რომელიც ისე სწორად ცხოვრობს როგორც მე ცხოვრობ მე ჯერ არ თქვენ ძალიან სწორად და ხო და ამიტომ რატომ აყენებთ მე შეურაცხყოფას თქვენ თვითონ არ მინდა ხალხოსაც ყავს 30 წლის შვილი 25 წლის შვილი რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი ცემს პატივს და იმიტომ რომ მე ვარ ლიბერალი და იმიტომ რომ მე პატივს ცემ ნებისმიერ ადამიანს ხვის შვილებს რომლებიც ძალიან დედებს უყვართ მიუხედავად მათი სქესობრივი ორიენტაციისა რომლებიც ასევე იმ ღმერთის გაჩენილები არიან თქვენ რო აგერ დროში დაყვებით უკან და წრესულით ობზილინას თქვენ ამის გამო მე ხო მაყენ მე თქვენ შეუძლებს აღარ მე არა მიუხედავთ იმისა რომ აღფთოვადი ჩემი ინტელექტით ამის მიუხედავად რასაც მე უნებით ეს არის ბატონო გეგა შეურაცხყოფა მაგრამ იცნით მე რომ ოდესაც ადამიანს ეუბნები და ასწავლი 50 წლის ქალს თქვენ მე მასწავლით როგორ უნდა ვიცხოვრო და რომელი პოლიტიკური პლატფორმა ან სოციალური თემა იყოს შემთთვის პრიორიტეტული და სასუფეველში უნდა წავიდე თუ იმას ლიბერალიზმი არ არის ეს ნორმალური თქო და რა კი არ არის ნორმალური არ არის თქვენ
რამდენი მხარდამჭერი გეყოლა? თქვენი და მე არ მინდა მხარდამჭერები, მე მინდა სიმართლე. ანუ თქვენ კიდეთ რომ უბრალოდ სამფაცუი, საპაიო იაროდენ გაბარე. არა, მე მინდა რომ თქვენ დაგანახოთ ის რომ ბატონო, არა, მაგრამ მე პრეტენზია მოსმენის პრობლემაც არის. ლიბერალიზმი. Ну манехებთ, ну რაფერს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ თქვენ მე რამე დავანახოთ. არ შეიძლება. მე იმდენი ავტორიტეტი მყავს, რომლებსაც ძალიან ბევრს იკეთეს, სინათლეს, სიყვარულს ხედავ, არ შეიძლება რომ თქვენ ეხლა აი ესეთი დამოკიდებულებით ადამიანებს სიმართლე თქვენ მე რამე დავანახოთ. თავარი ავტორიტეტი ქრისტე და მისი სიმართლე რომ უკანა პლანზე გაქვს. არა, თქვენ რაიცი, თქვენ დაინახეთ წინაპლანში და არა მგონია რომ თქვენ საკითხulis ანალიზის ისეთი უნარი გქონდეთ რომ ეხლა ჩემ ლაპარაკში თქვენ დაინახეთ ქრისტე წინარი თუ უკანა. თქვენ ისეთ საკითხებს ვეხებით მე გონი რომ ელსაც ძალიან დიდი არა არ შეიძლება თქვენ ოფლიო ვერ გადაწყვეტა ეგ პრობლემა. ერთი წა ჯერ ესეთი ღმერთისკენ მიმავალი გზა არის აბსოლუტურად ინდივიდუალური. ინდივიდუალური და ყველა ადამიანს თავის ღმერთი ყავს. ათეისტებიც არიან ქვეყანაში და იმათაც აქვს უფლება გარკვეულწილად რომ იყვნენ მოქალაქე. ღმერთს ელაპარაკები ან მამა როგორც მამას, ან როგორც მეგობარს, ან შენ რა დამოკიდე ადამიანი ყველა. ვე ვერ გეტყვით რომ ჩემი გზა არის სწორი, არ ვიღაცის გზა. ყველა თავის გზა. ცნებები, ცნებები უნივერსალურია სახარებზე. რა თქმა უნდა. არა, ეს ცნებები არის უნივერსალური. ოღონდ ერთი რამეზე შეიძლება მარაზმია. არა, არა. აი, გინდა თუ არა შენ მე უნდა მამეცადინო როგორ უნდა მოვიქცე. არ შეიძლება როგორ არა, არ დამეცადინებთ, მაგრამ ეს ჩემ დამოკიდებულებას გასაკეთებია ლიბერალიზმი შეიძლება თქვა. გასაგები. ისევე ჩემი დამოკიდებულება დავასხეთ თუ გადაწყვეტილი. მე საუბარი მე ჩვენ ხა მეგობრულად ვლაპარაკობ. მე თქვენ წეღანს დაგიფიქსირეთ პიროვნული ბატონო. მე მეგობრულად ვლაპარაკობ. იმიტომ რომ მომეწონა თქვენი საუბარი თან ნამდვილად თქვენ აი ბევრი ადამიანთან მქონია პოლემიკა და თქვენ ჩემში არავითარი აგრესია და გაგიზიარება არ გამოგიწვევიათ. იმის მიუხედავად რომ სხვადასხვანაირ პოზიციაა ზეორდი ბატონო ვაფასებ იმ რაღაც ინტელექტსა და ნუ კულტურას და ასე შემდეგ რასაც თქვენში გრძნობ ამას გიფიქსირებთ მაგრამ თქვენ იმდენ კომპლიმენტს მე მაგრამ მაგრამ თქვენი დამოკიდებულება ამ პოლიტიკური სოფმხედველობის მიმართ რაც არის ლიბერალიზმი ერთი წამი დავასრულე მე ისიც მიუღებელია იმდენად რამდენადაც დანარჩენ რაც ვილაპარაკეთ თქვენთან პიროვნულად არა არა მე მის ეხა პიროვნულად არ ვიყავ ეხა ასევე არის ესეთი მცნება რომ ყველაზე დიდი სოდვილი გამხარა წმინდანი და წმინდანების სას მედილან ესეც ვიცით. ანუ იმის განსაზღვრება კიდე ადამიანი რა დონეზე რა დროს მივა როგორ აზროვნებს. ხო, მარია მეგვიპტელი, კარგად იცით იერუსალიმში როგორ ჩავა. ეგ არ არის გადამწყვეტი მომენტი იმისთვის ადამიანი სად მივა. რა თქმა უნდა, ბოლო ამ ეს არ არის ეგა, აი სასუფეველი არის. გახარიას მომხრეთ, ტიკო თვალაძე გეკითხება, რა გინდა თქვენო, რა უნდა? ანუ გახარია არ მინდა და დაახლოებით რა მინდა ვილაპარაკო. გახარია არ გინდა, ესე გადავცე? კი ბატონო. გახარია არ უნდა. გახარია არ გინდა. კარგი, ჩემო კარგო, მაშინ ესე ბოლოსკენ წავა. ესე იგი, აბსოლუტურად ყველაფერზე ვილაპარაკეთ. ვილაპარაკეთ გახარიაზე. ვილაპარაკეთ რატომ პირია და იცინიან ქართველები. ვილაპარაკეთ ტერორისტულ აქტზე, ვილაპარაკეთ ლიბერალიზმზე. ქვეყანა როგორ უნდა აღვეშენოს? გახარიაზე, გახარის პარტიის წარმომადგენელებს. გავაბრაზე დაუშვილი. გავაბრაზე ძარა მარტო დაუშვილი. ესე რატო გავაბრაზდა კი მაგა? არა, ხუმრობს. ეს ძალიან დიდი დრო დაეთო გახარიაზე. არის გახარიაზე კი არა. პოლემიკა. პარტიის სამომავლო გეგმები. ხო, პარტიები როგორ უნდა შემოქმედებდნენ? არაფერი არის თქვა. ადამიანის მოდელი, ეს მაგალითი ამიტომ ეს ხო, პოლიტიკურმა პარტიამ რა გავლენა უნდა მოახდინოს ოპოზიციაზე? ეს კონცეფცია არის სიმბალაკა გამოთქვა გახარიას მიმართ. არიცი რა და საწყენი მანდატები არ არის. არაფერი არ არის. რეალურად მაგამ რაც ეკითხა იმის პასუხი ვერ მიიღო. მიიღო ყველაფერზე პასუხი. გახარია რატო არ ჩდებაო? პასუხი აბა არის საკითხი თქვენი თქვენი აზრით თქვენი აზრით ქართულ ხალხს ვინ მიაჩნია გამხლე ჩავად საზოგადოებას ვინ უნდა დავაყოთ არა მიხვა კითხა თუ ის მიიჩნევს ქართული საზოგადოება გამოკითხვა ჩაატარე არა ინდიაის კლუბები და ამოგიღებთ ახლა უმრავლესობით აზრით პოლიტიკოსები და რუსეთი და პლუს მესამე ადგილზეა მედია ქართულ საზოგადოებას ხლეჭს პრინციპში მედია პირველია. არა, უყურე არა. მესამეა, აქ მესამე. არა, ისე. არა, არა, საზოგადოებაში. პოლიტიკოსები, როლი პოლიტიკოსები, რუსეთი და ეს არის მოდური ხდება რაღაცები, ტრენდული ხდება. და დღეს მოდურია მეზე არ მომეწონა. არა, რუსეთი ხლეთ კი პირდაპირ მაგისი მოცანაა, რომ გაღლიჩოს საზოგადოება. ეს რუსეთის ისტორიული როლი. ისტორიული მიზანია, რომ კომუნისტებს მერე დაგვიქოს. მაგას გადავიდა იბადა სასახად რუსეთის მეორე სამხაზეთში და კიდევ და მიდიოდა რაც მიდიოდა მეგრელების რო
თქვენ კოლხები ხართ და არა ხართ ქართველები. ეგ რუსულ იდეოლოგია. რაც აფხაზეთს ჩაუნერთ. ხო, ჯერ აფხაზურები გავდნენ მე მეგრელებისთვის და სხვაებისთვის. თქვენ განს დიდი მადლობა. სახიობი გიორგი გურგული, აი როგორ მეწერე, ქართული იდეის ლიდერი გეგახვედელიზე ორგანიზაცია. ქართული იდეა. ეხლა დამფუძნებელი ქეთევანენო კიდე ჟურნალისტი ირაკლი წულაია, სტრატეგია აღმაშენებიდან ლაშადიაროვი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და პოლიცაბჭოს წევრი გახარია საქართველოსთვის მიხეილ დაუშვილი. შვიდობა უსურვს. საინტერესო შვიდობა და ერთობა ნამდვილად. ერთობა გვიზა ყველაფერი. შვიდობა და ერთობა. შეხედა ორი იდეა ვთქვით, ერთობა და შვიდობა გადაარჩეს. მოდი იქ ერთად შევიდეთ ევროპაში თუ სადღაც მივდივარ და მერე დავაყაროთ ერთმანეთს. ხო შეიძლება? როდა ყველაზე ჩემთან გელოდება და ლიბერალი ერთხარ შეიძლება ძალიან დიდი მადლობა. შვიდობა და ერთობა. სტუმარს ზუსტად 12 საათია. დაიწყო 22-ში და გემშვიდობებით პარასელს. 22. თუ რა რიცხვია ვერ? 22-ზე გადავედით. აუ როგორმე წევინება. აუ რა მაგარი. ვირუსებმა, არასრულფასოვანმა და არასწორმა კვებამ, ცხოვრების არაჯანსაღმა წესმა შესაძლოა გამოიწვიოს სისუსტე, დაღლილობა, შფოთვა, უძილობა.